დილა მშვიდობის ამბობენ სიყვარულის გლობალური დღე თენდებაო 15 აპრილს გათენებულიც კარგი ხნის არის 15-ში დავინჩის დაბადების დღესაც აღნიშნავენ და მოკლედ საქმიანად ვიწყებთ ორშაბათ დილას გარეთ 12 გრადუსია დღეს 15 აპრილია და ვიწყებთ ევროკავშირზე გათვლილი წარმოება ქართული ქალის სამოსის საწარმო იმერი ადგილობრივ ბაზარზე წარმოების 5%-ით არის წარმოდგენილი, ხოლო 95%-ს ექსპორტზე უცხოურ ბაზარზე ყიდიან. ზეკარის უღელტეხილზე პოლონური ინვესტიციით თანამედროვე ტურისტული სივრცის მოწყობა იგეგმება, რისთვისაც 5 მილიონიანი ჯამში ინვესტიცია გათვალისწინებული. მთავრობა ელექტროენერგიის გარეშე არსებულ დასახლებებს მზის პანელებს გადასცემს. მთავრობის განკარგულებით ფინანსთა სამინისტროს 2 მილიონი ლარის გამოყოფა დაევალა ინფრასტრუქტურის სამინისტროსთვის, რაც სწორედ დენის გარეშე დარჩენილი მოსახლეობის ელექტროენერგიით მომარაგებას მოხმარდება. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინფორმაციით ამ წლის ბოლომდე 11 ჰიდროელექტროსადგურს ექსპლუატაციაში შეიყვანენ, რომელთა ჯამური დადგმული სიმძლავრეც 92 მეგავატი იქნება. კობა გვენეტაძემ საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ ორგანიზებულ მმართველთა დისკუსიაში მიიღო მონაწილეობა, საუბრის ძირითადი თემები ინფლაცია, დოლარიზაცია და მასთან დაკავშირებული გამოწვევები იყო. ამერიკის შეერთებულ შტატებში შეხვედრები ჰქონდა ფინანსთა მინისტრსაც, საერთაშორისო სავალუტო ფონდის და მსოფლიო ბანკის ყოველწლიური საგაზაფხულო შეხვედრების ფარგლებში ივანე მაჭავარიანი ევროპის საინვესტიციო ბანკის ვიცე-პრეზიდენტს ვაზილ ხუდაკს შეხვდა. საქართველოში დაბრუნებამდე მაჭავარიანმა ვაშინგტონიდან რამდენიმე თემაზე უცლად ერთ-ერთ სატელევიზიო ინტერვიუს დროს ისაუბრა. ფინანსთა მინისტრის განცხადებით, საბანკო რეგულაციებთან დაკავშირებით მას ეროვნული ბანკისგან განსხვავებული პოზიცია აქვს და ის ფიქრობს, რომ შეიძლებოდა რეგულაციები ნაკლებად კონსერვატული ყოფილიყო. მაჭავარიანმა იმედის ეთერში განმარტა, რომ ეს შეთანხმება მოსაზრებას, რომ რეგულაციები საჭირო იყო, თუმცა არა ზედმეტი სიფრთხილით, რაც ეროვნულმა ბანკმა გამოავლინა. Forbes კვირასთან რეგულაციებზე ვცლად ეკონომიკის მინისტრმა ისაუბრა. გიორგი ქობული ამბობს, რომ ჯერ საკმარისი დრო კონკრეტული მოქმედებისათვის და რეგულაციის ეფექტის შეფასებისთვის გასული არ არის. თუმცა რამდენიმე თვეში თუ საჭირო გახდება მაღალშემოსავლიანი მოსახლეობისათვის სესხლის გაცემის კოეფიციენტები შეიძლება გადაიხედოს. განათლების სისტემაში ბიუჯეტის ხარჯზე საუბრისას ივანე მაჭავარიანმა თქვა, რომ მნიშვნელოვანია განათლების რეფორმის ამ პროცესში კერძო სექტორის ჩართულობა. მან აღნიშნა, რომ აუცილებელია საჯარო და კერძო სექტორს შორის მოხდეს ფინანსური რესურსების გაერთიანება, რათა საბოლოო ჯამში განათლების სექტორში მიიმართოს მთლიანი შიდა პროდუქტის 10% და მეტი ფინანსური რესურსი. ხელფასების თემა გიორგი ქობულიესთვისაც აქტუალურია. ეკონომიკის მინისტრი მიიჩნევს, რომ სახელმწიფო სექტორში ბიუროკრატიული პრობლემები არსებობს, რაც მოსაგვარებელია და ამავე დროს მისი შეფასებით სახელმწიფო სჭირდება მაღალანაზღაურებადი კვალიფიციური კადრები, რომელთა ნაკლებობაც დღეს არის. საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო Standart ფურსმა კი საქართველოს სუვერენული საკრედიტო რეიტინგის პერსპექტივა გააუმჯობესა, სტაბილურიდან პოზიტიურამდე რეიტინგი დაადასტურა კვლავ BB- დონეზე. მშვიდობისა ძალიან საინტერესო მსოფლიოში ყველაზე ძლიერი ქართველის კიდევ ერთი რეკორდი და წარმატებით გამარჯვების სიხარული და რა თქმა უნდა Forbes-ული უქმეების შემდეგ მორიგ საქმიან კვირას ვიწყებს საქმიანი ორშაბათით პირდაპირ ეთერში ტელეკომპანია Pirveli-ზე და მოდით დავიწყოთ განათლების თემით. არადა ჩვენი მაყურებლისათვის განათლებით კი არა, განათლების თემით ზოგადად, რომელზეც ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა საინტერესო გზავნილი გააკეთა გიორგი საკაძესთან სტუმრობისას და ამას კიდევ მიუბრუნდებით. დავიწყოთ განათლების თემით, რომელიც მთავრობის ანონსით შიდა პროდუქტის 11%-ამდე უნდა გაიზარდოს. პრემიერის მიერ გაცხადებული გეგმის თანახმად კი ყოველწლიურად ბიუჯეტის 25% სწორედ ამ ნაწილში უნდა მიიმართოს. ახალი საკანონმდებლო ინიციატივის მიხედვით 2020 წელს განათლების ბიუჯეტი იქნება 2 მილიარდი ლარი, 2021 წელს 2 მილიარდ ნახევარი, 2022 წელს კი მთლიანი შიდა პროდუქტის 6%-ს გაუტოლდება და 3 მილიარდს მიაღწევს. 3 მილიარდ 400 მილიონ ლარის მოცულობას მიაღწევს. Forbes-ი დაინტერესდა რა წილი უკავია სხვათაშორის ევროპის სხვადასხვა ქვეყნების მთლიან შიდა პროდუქტში განათლებაზე გამოყოფილ თანხებს. მსოფლიო ბანკის მონაცემებით ეს მაჩვენებელი ევროკავშირში საშუალოდ არის 4,7%, საქართველოში კი 3,8%. მთავრობის დანახარჯები განათლებაზე და მისი წილი მთლიან შიდა პროდუქტში სხვადასხვა ქვეყანაში აი ასე გამოიყურება სტატისტიკურად, რომ გავანაწილოთ. ისლანდიაში დაახლოებით 7,1%-ია, დანიაში
დანიაში 6.9, შვედეთში 6.6, ბელგიაში 6.4, ფინეთში 6.1, ესტონეთში 5.9, შვეიცარიაში 5.6, ლატვიაში 5.5, საფრანგეთში 5.4, პოლონეთში 5%, უნგრეთსა და ავსტრიაში 4.9% და გაერთიანებულ სამეფოში 4.7%. მოკლედ, სრულ სურათს, რაც ევროკავშირის ქვეყნებში ფიქსირდება, თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ. დღეს როგორც გითხარით, საქართველოში 3.8% მიმართება და მთავრობის მიზანი არის, რომ 10% დავხარჯოთ განათლებისათვის მთლიანი შიდა პროდუქტისა. ხარჯების ნაწილზე გიორგი ქობულიამაც ისაუბრა ამ თემაზე. რთულია ამაშიც არ დაეთანხმო, რომ განვითარებულ უკვე შემდგარ ქვეყნებთან შედარებით ჩვენ თავისთავად ორჯერ მეტი გვაქვს სამუშაო და გასაკეთებელი, რომ დავეწიოთ ამ ქვეყნებს და არა მხოლოდ განათლების ნაწილში, ზოგადად ქვეყანამ წინ წაიწიოს. მიუხედავად იმისა, რომ Standart ფორსმა საქართველოს სუვერენული რეიტინგის პერსპექტივა გააუმჯობესა, პერსპექტივა რომ რეალობად იქცეს, კონკრეტულად სხვადასხვა პუნქტი გვაქვს შესასრულებელი და აქაც ალბათ განათლება მნიშვნელოვანი იქნება. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, სარეიტინგო კომპანიის რელიზში ხაზგასმით არის აღნიშნული, რომ წელს საქართველოს ეკონომიკის მოსაუდნელზე მაღალი ეკონომიკური ზრდის დაფიქსირების და საერთაშორისო პოზიციების გაუმჯობესების მაგალითად ექსპორტისა და სავალუტო რეზერვების ზრდის შემთხვევაში სარეიტინგო კომპანიამ მზად არის საქართველოს სუვერენული რეიტინგი გაზარდოს. ამავე რელიზში წერია, რომ პერსპექტივის გაუმჯობესება განპირობებული არის მაღალი ეკონომიკური ზრდით, საგარეო შოკებისადმი მდგრადობით და ინსტიტუციური სიძლიერით. სარეიტინგო კომპანიის ანგარიში ისიც აღნიშნულია, რომ 2018 წლის განმავლობაში ქვეყანამ ეკონომიკური მდგრადობა შეინარჩუნა. წინა წლის მსგავსად 2018 წელსაც წმინდა ექსპორტმა მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ეკონომიკურ ზრდაში, რაც საგარეო მოთხოვნის სტაბილიზაციით იყო გამოწვეული. ამავე ანგარიში დადებითად შეფასდა ასევე ექსპორტის ზრდა ევროკავშირის ქვეყნებში და ტურიზმიდან მიღებული შემოსავლების კუთხით მნიშვნელოვანი პოზიტიური ტენდენციები. ისიც აღნიშნულია, რომ ექსპორტის პოზიტიური წვლილი ეკონომიკურ ზრდაში 2019 წელსაც შენარჩუნდება. სარეიტინგო კომპანია დადებითად აფასებს საქართველოში მიმდინარე და დაგეგმილ რეფორმებს, ინიციატივებს და ასევე მიიჩნევს, რომ დამატებით პოზიტიურ წვლილს შეიტანს ის ეკონომიკურ ზრდაში. რეფორმიდან კი აღსანიშნავია ქვეყნის ინფრასტრუქტურის განვითარება და კაპიტალური დანახარჯების პრიორიტეტიზაცია მიმდინარე დანახარჯების შემცირების შედეგად. ბიზნეს გარემოს გაუმჯობესება, მათ შორის საჯარო და კერძო თანამშრომლობის შესახებ კანონის მიღება, დეპოზიტების დაზღვევა, მიწისა და საპენსიო რეფორმა, საგადასახადო ადმინისტრირების გამარტივება და დღგ ზედმეტობის დაბრუნების რეფორმა განათლების რეფორმასთან ერთად. ანგარიში ასევე პოზიტიურად არის შეფასებული სხვათა შორის პასუხისმგებლიანი დაკრედიტებისაკენ მიმართული ღონისძიებები და პროცედურული რეგულაციები. სააგენტომ შეაფასა საგარეო შოკებისადმი ქვეყნის მდგრადობის შენარჩუნებას და დოკუმენტის თანახმად, რომელიც Standart ფორსმა მოამზადა, მცურავი გაცვლითი კურსი ხელს უწყობს საგარეო შოკების შესწორებას და ეკონომიკაზე უარყოფითი გავლენის შემცირებას. სააგენტოს რელიზის თანახმად მონეტარული პოლიტიკა ეფექტიანია, ინფლაცია დაბალ და სტაბილურ დონეზეა და აღნიშნულია, რომ ტენდენცია საომავლოდ შენარჩუნდება. კომპანიის შეფასებით საქართველოს ფისკალური სექტორი ამავე დროს ინარჩუნებს მდგრადობას და სახელმწიფო ვალი მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით სტაბილურ დონეზეა. აღინიშნა, რომ ანგარიშის დეფიციტის შემცირების ტენდენცია, რომელიც 2017 წელს არის დაფიქსირებული და 2018 წელსაც გაგრძელდა, ხელს შეუწყობს ექსპორტის ზრდას. Standart ფორსის შეფასებით საბანკო სექტორში არსებული მდგომარეობა ასევე პოზიტიურია, რასაც მნიშვნელოვნად უწყობს ხელს აქტივების ხარისხი. ისიც აღნიშნულია, რომ მაღალი დოლარიზაცია ამცირებს მონეტარული პოლიტიკის ეფექტიანობას, თუმცა ნათქვამია, რომ ამ კუთხით ტენდენცია პოზიტიურია და მცირდება დოლარიზაციის დონე. სააგენტოს ინფორმაციით, მთავრობის ღონისძიებები პროცედურული რეგულაციების და კაპიტალის ბაზრის განვითარების თვალსაზრისით, ასევე საპენსიო რეფორმამ ხელს შეუწყობს დოლარიზაციის დონის შემდგომ შემცირებას. სააგენტო S&P დადებითად აფასებს საქართველოს მიერ საერთაშორისო მონეტარულ ფონდთან გაფართოებული დაფინანსების მექანიზმის ფარგლებში მხარდაჭერილი პროგრამის მიმოხილვების წარმატებულ დამთავრებას და ასევე აღნიშნავს, რომ წარმატებით დასრულება აუცილებელია ყველა ეტაპის. გამოწვევის მიუხედავად, სარეიტინგო კომპანია ამავე დროს მიიჩნევს, რომ ექსპორტის დივერსიფიკაციით და უცხოური ინვესტიციების საშუალებით რეგიონის ქვეყნებთან შედარებით მაღალი ეკონომიკური ზრდის მიღწევა საქართველოსთვის შესაძლებელი იქნება. ეკონომიკურ რისკებს შორის კი, რომელიც შეიძლება
შეიძლება საქართველოს ჰქონდეს 2019 წელს S&P-მ დაასახელა რეცესია, თურქეთში ევროკავშირის ეკონომიკური ზრდის შემცირება და თურქული ლირის და რუსული რუბლის შესაძლო გაუფასურება. ამის მიუხედავად, სარეიტინგო კომპანია მაინც მიიჩნევს, რომ საქართველოს ეკონომიკის ზრდის ტემპი 2019 წელს რეგიონის სხვა ქვეყნებთან შედარებით მათ ზრდას მნიშვნელოვნად გადააჭარბებს. წარმატებები შეგვიძლია უსურვოთ საქართველოს და იმედი რომ მთელი ეს პროგნოზი გამართლდება და გამოწვევებსაც გავუმკლავდებით. თუმცა წესით შემდეგი თემითაც უნდა დაინტერესდეთ. დღეს საერთაშორისო ორგანიზაციებს დიდად არ გავცდებით. საქართველოს ქვეყნებში, სადაც კორუფციის დონე მნიშვნელოვნად მცირდება, არის მოხსენიებული და აღნიშნული ამავე დროს, რომ იქ, სადაც კორუფცია მცირდება, იზრდება მთლიანში და პროდუქტში საგადასახადო შემოსავლების წილი. სავალუტო ფონდმა სხვადასხვა ქვეყნებში კორუფციის დონის შემცირებისა და გადასახადების ადმინისტრირების გაუმჯობესებას შორის არსებულ კავშირზე გამოაქვეყნა კვლევა, რომელშიც საუკეთესო მაგალითებად სხვათა შორის საქართველოს და რუანდის რესპუბლიკა არიან დასახელებული. აი, აქ უნდა გვიხაროდეს ალბათ რუანდასთან ერთად რომ გვასახელებენ. კერძოდ საქართველოს და რუანდა იმ ქვეყნებს შორის მოხვდა, რომლებმაც მნიშვნელოვან პროგრესს დროის მოკლე პერიოდში მიაღწიეს. კორუფციის კონტროლის ინდექსში ქვეყანამ საქართველოს და რუანდამ 96 წლის შემდეგ ყველაზე დიდი პროგრესი აჩვენეს და ამ ანგარიში წერია, რომ მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნებში კვლავ რჩება გამოწვევები, მიღწეული პროგრესი მაინც შთამბეჭდავია. ამასთან IMF-ი აღნიშნავს, რომ 2003 წლამდე საქართველოს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მეტად კორუფციული ქვეყანა იყო. ქრთამის აღების ფაქტებმა და მაღალმა კორუფციამ საგადასახადო ადმინისტრების პროცესში ქვეყანაში გადასახადების მობილიზება მინიმუმამდე შეამცირა. 2003 წლის შემდეგ კი ქვეყანაში ანტიკორუფციული პოლიტიკის გატარება დაიწყო და შემცირდა რეგულაციების რაოდენობა, განსაკუთრებით ყურადღება საჯარო სამსახურებში კორუფციის აღმოფხვრაზე გამახვილდა და შედეგად ქვეყანამ ბიზნეს გარემოს გაუმჯობესების კუთხით მნიშვნელოვანი პროგრესიც აჩვენა. ამ პერიოდში ახალმა ხელისუფლებამ არაერთი ყოფილი მაღალჩინოსანი დააპატიმრა, ასევე განახორციელა პოლიციის სრული რეფორმა. შედეგად 2003 წლიდან 2008 წლის პერიოდში საქართველოში საგადახადო შემოსავლების წილი მთლიანში და პროდუქტში 12%-დან 25%-მდე გაიზარდა, ანუ გაორმაგდა და კიდევ მეტი. ამასთან დაკავშირებით ზრდა მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მაღალი გამოდის. მიუხედავად ამისა, აღსანიშნავია, რომ საქართველოში მაღალი დონის კორუფცია მაინც რჩება გამოწვევად, ასე მაგალითად TIS კორუფციის აღქმის ინდექსში საქართველოს მსოფლიოში 51 ადგილზეა და ორგანიზაცია აღნიშნავს, რომ უკუსვლა დემოკრატიის სფეროში, რაც მაღალი დონის კორუფციის საფრთხეს ზრდის და გულისხმობს, რომ ქვეყანა მომავალში დაკვირვებას საჭიროებს. მსგავს შეფასებას აძლევს ქვეყანას Freedom House-იც, რომელიც აღნიშნავს, რომ მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს პროგრესს მიაღწია კორუფციასთან ბრძოლის კუთხით, ელიტური კორუფცია კვლავ პრობლემად რჩება. ხელისუფლებაში კი ნეპოტიზმის ფაქტებია გახშირებული. ამას მაინც ვერ გავაკეთეთ ვერც საერთაშორისო ანგარიშებში, როგორც აღმოჩნდა. სავალუტო ფონდთან აქტიურ კომუნიკაციაში იყო საქართველოს წარმომადგენლობა გასული რამდენიმე დღის განმავლობაში და უშუალოდ შეერთებულ შტატებში ყოფნისას. ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობა გვენეტაძემ საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ ორგანიზებულ დისკუსიაში მმართველთა საუბრები მიიღო მონაწილეობა. ასეთი საუბრები და დისკუსიები სავალუტო ფონდს და მსოფლიო ბანკს საგაზაფხულო და წლიური შეხვედრების დროს კონკრეტული ეკონომიკური მიმართულებით წარმატებული გამოცდილების გაზიარების მიზნით აქვთ ხოლმე და მსოფლიოს 5 რეგიონიდან თითო წარმომადგენელი იღებს მონაწილეობას, მოდერატორები კი თავად სავალუტო ფონდის რეგიონული დეპარტამენტების დირექტორები არიან. წლევანდელ შეხვედრაზე ასეთი დისკუსია ჰოლანდიის ფინანსთა მინისტრთან, პარაგვაის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტთან, ინდოეთის სარეზერვო ბანკის პრეზიდენტთან და ბენინის ეკონომიკისა და ფინანსთა მინისტრებთან გაიმართა. შეხვედრაზე იმყოფებოდა, როგორც გითხარით, კობა გვენეტაძე მათთან ერთად, სწორედ საქართველოს გამოცდილებაზე დაყრდნობით ინფლაციის თარგეთის რეჟიმის უპირატესობაზე და ამ მხრივ გაცვლითი კურსის მოქნილობის აუცილებლობაზე ისაუბრა მან და სხვათა შორის მან გახსნა ეს შეხვედრა. კობა გვენეტაძის თქმით, საქართველოს წარსული გამოცდილება მოწმობს, რომ ცურავი გაცვლითი კურსი შოკების შემარბილებელ ფუნქციას ასრულებს და ის გვეხმარება მინიმალური საზოგადოებრივი დანახარჯებით საგარეო შოკების გადალახვაში. გაცვლითი კურსის მოქნილობის შენარჩუნება აუცილებელია გრძელვადიანი ეკონომიკური ზრდისა და დასაქმების ხელშესაწყობად, ამბობს გვენეტაძე. მან ყურადღება გაამახვილა ასევე ერთ-ერთ მთავარ გამოწვევაზე, დოლარიზაციაზე, რომელიც ისეთი მცირე და ღია ეკონომიკის მქონე ქვეყნებისათვის, როგორც საქართველო, უმთავრეს
უმთავრეს პრობლემას წარმოადგენს და ისაუბრა ეროვნული ბანკის მიერ განხორციელებულ რეფორმებზე. გონეტაძის განცხადებით, ქვეყნის ცენტრალურმა ბანკმა საფინანსო სექტორში ლიკვიდობის მართვა გააუმჯობესა. ლიკვიდობის ინსტრუმენტის განვითარებამ კი შეამცირა მოკლევადიანი საპროცენტო განაკვეთის მერყეობა და გააძლიერა მონეტარული პოლიტიკის გადაცემა რეალურ ეკონომიკაზე. დისკუსიის დასასრულს გონეტაძემ ინფლაციის თარგეტირების პირობებში აქტიურ და რეგულარული კომუნიკაციის საჭიროებაზეც ისაუბრა და თქვა, რომ ბოლო წლების განმავლობაში საქართველოს ეროვნული ბანკი განსაკუთრებულ ყურადღებას სწორედ გამჭვირვალობის ზრდას და საზოგადოებასთან კომუნიკაციის სხვადასხვა არხების განვითარებას უთმობს. რეგულარულმა კომუნიკაციამ კი მისი თქმით გააუმჯობესა ინფლაციური მოლოდინების მართვა და ხელი შეუწყო მონეტარული პოლიტიკის ეკონომიკაზე გადაცემის გაუმჯობესებას. კიდევ ერთი კვლევის მიხედვით, რომლის ავტორიც ისევ საერთაშორისო სავალუტო ფონდია და სწორედ ინფლაციასთან დაკავშირებულ მონაცემებს ანალიზებს, 2018 წელს ყველაზე მაღალი ინფლაცია ვენესუელაშია დაფიქსირებული, სადაც პროდუქცია 1,195,146%-ით. პროცენტი 1,195,146%-ია და სწორედ ამდენი პროცენტით გაძვირდა პროდუქცია, რაც ჰიპერინფლაცია და ფულის სრულ გაფუჭებას ნიშნავს. მეორე ადგილზე სუდანი მოხვდა, რა თქმა უნდა, შედარებით ნაკლები პროცენტული მაჩვენებლით, მაგრამ მაინც შოკის მომგვრელია, 79%-ით იყო ინფლაცია და მესამეზე ირანი 51%-იანი ინფლაციით. ორნიშნა ინფლაცია ჯამში მსოფლიოს 21 ქვეყანაში დაფიქსირებული, 2018 წელს საქართველოში 1,9% იყო ინფლაცია და ამ მაჩვენებლის სიდიდით გასულ წელს საქართველომ 142 ადგილი დაიკავა მსოფლიოში, მასზე დაბალი ინფლაცია 50 ქვეყანაში დაფიქსირდა. ამ ნაწილში სიამოვნებით შეგვიძლია დაუთმოთ ლიდერობას ხვებს, რა თქმა უნდა 140-ზე ქვევით ვინც არიან მათ გულისხმობ და ალბათ გულიც არ დაგწყდება ფასებზე, ხარჯების ნაწილზე. ორშაბათის ტრადიციას არ დავარღვევთ და ახლა ლევან თაღიაშვილი შემოგვიერთება ნავთობპროდუქტების ბაზარზე არსებული მდგომარეობის და ფასების დინამიკის მიმოხილვით. ლევან, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. სამწუხაროდ უკვე დაახლოებით მესამე კვირა გვიწევს მიმოხილვასაც ვთქვათ, რომ ნავთობის ღირებულება გაიზარდა. მათემ როგორც გრაფიკზეც ჩანს, 28 მარტიდან დაიწყო და დღემდე გრძელდება. ნიუ-იორკის ნავთობის ბირჟაზე იმ პერიოდში ღირებულება $49 და 30 ცენტი იყო, ახლა კი მისი ფასი $63 და 99 ცენტია. რაც შეეხება ლონდონს, გასაკვირი არაა, რომ ტენდენცია აქაც მეორდება. 28 მარტის მონაცემებით ერთი ბარელი ნავთობის ფასი $67 და 82 ცენტი იყო, ახლა კი $71 და 55 ცენტია. რაც შეეხება ფასზე მოქმედ ფაქტორებს, როგორც Business Day წერს, ამის მიზეზი ვენესუელას, ლიბიის და ირანის კოორდინირებული შეთანხმება ოპეკის სხვა წევრებთან ერთად. ნავთობის მიწოდების შემცირებაზე სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ მეორე კვარტალში ნავთობის ფასი კიდევ უფრო გაიზრდება, რადგან ოპეკი დიდი ალბათობით კვლავ ეცდება ზემოქმედება მოახდინოს ბაზარზე და მიწოდება შეამციროს. თუ გავითვალისწინებთ ნავთობის მიმწოდებელ ქვეყნებში პოლიტიკური დესტაბილიზაციის ფაქტორებს, ცხადია რისკები კიდევ უფრო იზრდება. რაც შეეხება საქართველოს დაახლოებით მე-4 კვირა ფასები არ იცვლება, როგორც ჩანს, ნავთობკომპანიები ჯერჯერობით იჭერენ ფასს, თუმცა გამორიცხული ნამდვილად არაა, რომ მოახლოეს მომავალში ფასები გაიზარდოს. ამჟამად ყველაზე იაფი ამ 5 კომპანიიდან ლუკოილის ბენზინია. პრემიუმის შეძენა 2 ლარად და 22 თეთრად შეგიძლიათ, რეგულარის კი 2 ლარად და 22 თეთრად. დანარჩენი წამყვანი ნავთობკომპანიების ფასი კი სრულად გრაფიკზეა მოცემული. მადლობა ლევანს, რომელიც სულ რამდენიმე წუთში ისევ დაგვიბრუნდება და ვიდრე საფონდო ბირჟაზე ერთი კვირის განმავლობაში განვითარებული მოვლენების დინამიკას მიმოვიხილავთ, ლონდონში დალისტური ჯორჯიან კაპიტალის განახლებულ ანგარიშს უნდა ჩავხედოთ. ჯორჯია კაპიტალმა ერთ წელში $1,300 მილიონი შემოსავალი მიიღო, რაც წინა წელთან შედარებით 13.8%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. ჯგუფის პორტფელი დღეს $1,900 მილიონ აღწევს, აქედან ნახევარი ლონდონის საფონდო ბირჟაზე დალისტულ კომპანიებზე მოდის. ჯგუფი 1.9 მილიარდიან პორტფელში შემავალი კომპანიების ღირებულება და ჯორჯია კაპიტალის წილი კი ამ კომპანიებში შემდეგნაირად ნაწილდება. ახლა ეკრანზეც დაინახავთ სრულ სურათს, როგორი არის მაჩვენებელი. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფში 520.300.000 ლარია, სადაც წილი ჯორჯია კაპიტალის არის 57%, 19.9%-ს ფლობს საქართველოს ბანკის ჯგუფში და აქ 447.500.000 ლარი იყო შემოსავალი. წყლის კომუნალური ბიზნესი 431 მილიონი ლარი და 100%-იანი წილიც სწორედ ჯორჯია კაპიტალის საკუთრებაა. სამშენებლო ბიზნესის შემთხვევაში 66.800.000, დაზღვევა 130.9 მილიონი, განახლებადი ენერგიიდან 61.2 მილიონი,
სასტუმრო ბიზნესი 159 მილიონი 100.000, ალკოჰოლური სასმელების 61 მილიონი და აქ უნდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს კაპიტალი ჰოლდინგური ბიზნეს კომპანია გახლავთ, რომელიც BJO ჯგუფის საბანკო და საინვესტიციო ბიზნესიდან გაყოფის შემდეგ შეიქმნა და სხვათა შორის ჯორჯია კაპიტალს დაანონსებული აქვს, რომ უახლოეს მომავალში სწორედ განათლებასთან დაკავშირებით გამოთქვამს ინტერესს, რომ შესაბამისი აქტივები შეიძინოს და ამ ბიზნესშიც ჩაერთოს. ჯორჯია კაპიტალს წარმატებები უნდა უსურვოთ და Facebook-ის შემოსავლებთან გატოლებას უსურვებ, მაგრამ იქაურ მენეჯმენტში დატრიალებული ალიაქვთისა რა გითხრათ, აქ უფრო მშვიდობა აშკარად. Facebook-ის აქციონერები კომპანიის დამფუძნებლის მარკ ცუკერბერგის დირექტორთა საბჭოს ხელმძღვანელის თანამდებობიდან გადადგომას მოითხოვენ. Deutsche Welle-მ დაწერა, რომ აქციონერთა ნაწილი ამ მოთხოვნას აყენებს აქციონერთა ყოველწლიური შეკრების წინ, რომელიც 30 მაისს არის დაგეგმილი. მათი მოთხოვნა კი ამერიკის ფასიანი ქაღალდების და ბირჟების კომისიის ვებგვერდზე გამოქვეყნდა და ამ დოკუმენტის მიხედვით კომპანიის ხელმძღვანელობის მთელი რიგი შეცდომების გამო კომპანიამ 2018 წლიდან ივლისიდან შეფასებული ღირებულების 40% დაკარგა. განცხადების ავტორები ამ დანაკარგისათვის პასუხისმგებლობას სწორედ Facebook-ის შემქმნელს აკისრებენ, რომელიც მათი განცხადებით ერთპიროვნულად მართავს კომპანიას. აქციონერების შეთავაზებაა, რომ კომპანიის მუშაობის ოპტიმიზაციისათვის სხვა საკითხებთან ერთად ცუკერბერგის ნაცვლად Facebook-ის დირექტორთა საბჭოს ხელმძღვანელის თანამდებობაზე დამოუკიდებელი პირის არჩევა მოხდეს. შეიძლება კომპანიის დირექტორად არც მისი დამფუძნებლის უსაფრთხოებაზე დახარჯული თანხები მოსწონს. კომპანია Facebook-მა 2018 წლის განმავლობაში მისი დამფუძნებლისა და ხელმძღვანელის მარკ ცუკერბერგის უსაფრთხოებაზე $20 მილიონი დახარჯა. ამ ყველაფერთან დაკავშირებით მონაცემები ასახულია დოკუმენტებში, რომელიც Facebook-მა ამერიკის ფასიანი ქაღალდების და ბირჟების ფედერალურ კომისიას მიეწოდა. ამავე დოკუმენტებიდან ირკვევა, რომ ცუკერბერგი კომპანიაში მუშაობისათვის ხელფასის სახით იღებს სიმბოლურ გასამრჯელოს $1 წლიურად, თუმცა კომპანია ამის კომპენსირებას სწორედ მის უსაფრთხოებაზე ზრუნვით ახდენს. 2018 წელს კომპენსაციის მოცულობამ $22 მილიონი 600.000 შეადგინა და აქედან $20 მილიონი დაიხარჯა უშუალოდ მისი პერსონალური უსაფრთხოების თემებზე, როგორც შინ ისევე გარეთ. ამ სერვისით მისი ოჯახის დაცვაც ხდებოდა და დაახლოებით $2 მილიონი 600.000 Facebook-მა ცუკერბერგის პერსონალური ავიატრანსპორტით მომსახურებისათვის გაიღო. აღნიშნულია ასევე საერთაშორისო მედიაში, რომ ცუკერბერგის უსაფრთხოებაზე დანახარჯები წლიდან წლამდე იზრდება. მაგალითად, 2016-ში მხოლოდ 5 მილიონი 100.000 იყო დახარჯული, 2017-ში კი 7 მილიონი 600.000 და 20 მილიონი, როგორც გითხარით, 2018 წელს. უსაფრთხოება არ ვიცი, მაგრამ მთელი მსოფლიო რომ შოკში იყო გუშინ Facebook-ისა და მასთან დაკავშირებული სოციალური ქსელების პარალიზებით, ეს აშკარაა და იმედია Facebook მაყურებლები მთელი მსოფლიოდან ახლა მშვიდად მიადევნებთ თვალს საქმიანი დილის ეთერს, სწორედ თქვენთვის ბიზნესი ახლეები მაქვს მომზადებული, რომელსაც სულ რამდენიმე წამში ვიწყებთ. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა მუნიციპალიტეტებში 2016-2017 წლებში 626 მილიონი ლარის განკარგვაში 700-მდე ნაკლოვანება გამოავლინა. დაგროვებითი საპენსიო სისტემა ამ დროისათვის 720.000 პირად ანგარიშს ითვლის. ვიცე-პრემიერის განმარტებით ანაკლიის განვითარების კონსორციუმთან და ინვესტორ ბანკებთან გასამართი შეხვედრისათვის თარიღთან დაკავშირებით მოლაპარაკებები მიმდინარეობს. სახელმწიფო აუდიტის სამსახური მუნიციპალიტეტებში ჩატარებული აუდიტების შესახებ ანგარიშს აქვეყნებს, რომლის მიხედვითაც 2016-17 წლებში მუნიციპალიტეტებში 47 აუდიტია ჩატარებული. აუდირებულმა თანხამ კი $3 მილიარდ მეტი შეადგინა. ანგარიშის თანახმად, ამ აუდიტების შედეგად 7 შემთხვევაში 626 მილიონი ლარის მართვის და განკარგვის პროცესში გამოვლინდა სხვადასხვა ხასიათის ნაკლოვანება. მათ შორის 578.123 ლარი აღერიცხა ანგარიშების კუთხით გამოვლენილ ხარვეზებზე. უწყების განმარტებით ძირითადად გამოწვეული არის ეს ხარვეზები საბიუჯეტო რესურსების და აქტივების არამიზნობრივი თუ არაეფექტიანი განკარგვით, შესყიდვების პროცესში არსებული სხვადასხვა დარღვევით, ფინანსური აღრიცხვა ანგარიშგებისას დაშვებული დარღვევებით და ნაკლოვანებებით. ამავე ანგარიშის თანახმად, სახელმწიფო შესყიდვების მართვის პროცესში გამოვლენილია 33 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების სხვადასხვა სახის დარღვევა და ამასთან საბიუჯეტო რესურსების მართვაში
არსებული ნაკლოვანებების შედეგად არასწორად არის განკარგული 13 მილიონ ლარზე მეტი. აუდიტის ანგარიში საუბარია მუნიციპალიტეტებში აქტივების მართვის ნაკლოვანებებზეც. კონკრეტულად გაირკვა, რომ რიგ მუნიციპალიტეტებს არასათანადო კონტროლი აქვს დაწესებული აქტივების აღრიცხვის, განკარგვისა და დაცვის კუთხით. აქტივების მართვაში არსებულმა დარღვევა ნაკლოვანებების მოცულობამ კი ჯამში 1,600,000 ლარზე მეტი შეადგინა. საქართველოს IFC-ის წევრი 1995 წლიდან გახდა და გრძელვადიანმა ინვესტიციებმა ქვეყანაში $1,880,000,000 შეადგინა ამ პერიოდში 60 პროექტში საფინანსო აგრობიზნესის წარმოების და ინფრასტრუქტურის სექტორებში და ამ თანხებიდან დაახლოებით $980,000,000 პარტნიორებისგან არის მოზიდული. გარდა ამისა, IFC-ის $94,000,000 ღირებულების სავაჭრო ტრანზაქციებიდან ხელი ვაჭრობის დაფინანსების პროგრამის ფარგლებში აქვს შეწყობილი და განხორციელდა საკონსულტაციო პროექტები, რომლებიც მიზნად კერძო სექტორის განვითარებას ისახავს. მაიაც ქიტიშვილის განცხადებით კი მთავრობა ანაკლიის კონსორციუმსა და ინვესტორებთან მოლაპარაკებებისთვის მზად არის. მისი თქმით, ახლა მოსალაპარაკებელი შეხვედრის თარიღია პირველ ეტაპზეც. ქიტიშვილის განმარტებით, ინვესტორებთან შეხვედრა აუცილებელია და მთავრობა ამისთვის სრულ მზადყოფნას გამოთქვამს. რა თქმა უნდა, ისეთი შეხვედრა უნდა გაიმართოს, რათა მოლაპარაკება და ინვესტორების მოთხოვნის დეტალებში გარკვევა შევძლოთ და პოზიციები შევაჯეროთ, ამბობს ვიცე-პრემიერი და მისივე თქმით, ამ შეხვედრის სრული მზაობა არსებობს და იმედს გამოთქვამს, რომ შეხვედრა აპრილში შედგება. ვიცე-პრემიერმა აღნიშნა, რომ ინვესტორებთან მოლაპარაკების შემდეგ გადაწყდება მისაღებია თუ არა ინვესტორების მიერ წამოყენებული პირობები. ასეთი მოლაპარაკების შემდეგ იქნება შესაძლებელი იმის გარკვევა, თუ რომელი პოზიციის დათანხმება იქნება ჩვენთვის მისაღები და ეს შეხვედრა სწორედ ამას ემსახურება, რომ პოზიციები შეჯერდეს და კომპრომისები გამოიძებნოს, რისი სურვილიც ჩვენ გვაქვს, ამბობს მაიაც ქიტიშვილი. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა კიდევ ერთხელ გააკეთა კომენტარი სხვათაშორის White and Case-თან გაფორმებულ ხელშეკრულებაზე და იმ მომსახურებაზე, რომელსაც სახელმწიფო მათგან იღებს. ქიტიშვილი აღნიშნავს, რომ მიუხედავად შეთანხმებისა, კომპანიას რჩევა ჯერჯერობით არ მიუწია საქართველოს მთავრობისათვის, რამდენადაც ანაკლიის სპორტთან დაკავშირებით ჯერ ისევ მოლაპარაკებები მიმდინარეობს. მისი თქმით, ინვესტორებთან მოლაპარაკების შემდეგ გადაწყდება მისაღებია თუ არა ინვესტორების მიერ წამოყენებული პირობები. ამავე დროს იმედს ვიტოვებთ, რომ მოლაპარაკება კონსტრუქციული იქნება და მივიღებთ შედეგს, რომელიც ჩვენთვისაც და მთავრობისთვისაც მისაღები იქნება. ეს უკვე ანაკლია სიტის აღმასრულებელი დირექტორის კეთი ბოჭორიშვილის სიტყვები არის სწორედ პროექტთან დაკავშირებით დასაგეგ მოლაპარაკებაზე და ის ამბობს, რომ აპრილის ბოლოს ან მაისის დასაწყისში სამხრივი შეხვედრები უნდა გაიმართოს და გამოთქვამს იმედს, რომ შეხვედრები შედეგზე იქნება ორიენტირებული. ჩვენ გვაქვს ექიმების სიჭარბე და ექთნების მწვავე დეფიციტი. ეს არის დისბალანსი, რაც სისტემაში ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის პერიოდიდან არსებობს, ამბობს ჯანდაცვის კომიტეტის ხელმძღვანელი აკაკი ზოიძე. მისივე თქმით, მიმდინარეობს მუშაობა, რათა მოხდეს სისტემის სრულყოფა და ადამიანებს ჰქონდეთ мотиваცია, რომ სწორედ ექთნის პროფესია აერჩიონ. პარლამენტში სოლიდარობის ქსელის მიერ ჩატარებული კურლევის პრეზენტაცია გაიმართა, რომელიც საქართველოში ექთნების შრომის პირობებს ასახავს და ამ პრეზენტაციისას ითქვა, რომ ექთნების შრომითი პირობები არის მძიმე და მათ, რომელთაც სერიოზული პასუხისმგებლობა გააჩნიათ, ხშირ შემთხვევაში იმაზე დაბალი ხელფასი აქვთ, ვიდრე მაგალითად სუპერმარკეტის კონსულტანტს. მაღალმთიან რეგიონებში სახელმწიფო საკუთრებაში არსებული სათიბ-საძოვრების რაციონალური გამოყენების სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივს ჭრელა 2017-ს სასოფლო-სამეურნეო ტექნიკა და სათიბ-საძოვარი გადაეცა. ჭრელა 2017-ის რძის გადამამუშავებელი საწარმო-ცაგერის მუნიციპალიტეტის სოფელ ლასურიაში უახლოეს პერიოდში ამოქმედდება. ლურჯი მოცვის მწარმოებელ ვარნიკ აგროს მიმართ კი გაკოტრების საქმე დაიწყო. კომპანიას 12,800,000 ლარზე მეტის დავალიანება აქვს. მისი აქტივები მხოლოდ 7,100,000 ლარად არის შეფასებული. სასამართლოსთვის წარმოდგენილი მასალებით ირკვევა, რომ ვარნიკ აგროს საპარტნიორო ფონდის მიმართ 2019 წლის 11 მარტის მდგომარეობით 9,651,118 ლარის დავალიანება აქვს, რასაც ყოველდღიურად სარგებლის წლიური 15.9% ერიცხება. ხალხ ბანკის საქართველოს მიმართ დავალიანება თითქმის 3 მილიონი ლარია. გადასახადების გადაუხდელობის გამო შემოსავლების სამსახურის მიმართ კი დავალიანების მოცულობა 365,000 ლარს აჭარბებს.
საპენსიო სააგენტოს ინფორმაციით დაგროვებითი საპენსიო სისტემაში 48,000 კომპანიაა ჩართული და 720,000 პირადი ანგარიშია გახსნილი. მათივე ინფორმაციით ფონდში აკუმულირებული 155 მილიონი ლარი ეროვნულ ბანკსა და კომერციულ ბანკებში სარგებლიან ანგარიშებზეა გადანაწილებული, ხოლო მას შემდეგ რაც ფონდის საინვესტიციო საბჭო დამტკიცდება, დანაზოგების მართვას საბჭო განახორციელებს. ბანკებში საპენსიო დანაზოგებს 7-8% რიცხვება, როგორც საპენსიო სააგენტოს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაშია იქვე აღნიშნული, ამ დროისათვის სარგებელმა 9 მილიონი ლარი შეადგინა. Pirveli's გენერალური დირექტორის რეზი აბადაძის განცხადებით, მისი კომპანია მცირე და საშუალო ბიზნესისათვის ობლიგაციების გამოშვებაში დახმარებას გეგმავს. ამასთან დაკავშირებით ობლიგაციების ბაზრის მნიშვნელობაზე საუბრისას მან Forbes კვირას ეთერში ისაუბრა და ამბობს, რომ ერთ-ერთი მიზანია კომპანიის, რომ მოგვიანებით გრძელვადიან პერსპექტივაში მოხდეს ყველა მსურველისათვის დახმარების გაწევა საიმისოდ, რომ დაიწყონ მათ შემოსავლების გარკვეული თანხების მიღება და ინვესტიციები მათ შორის სამიმართულებით. რაც შეეხება საქართველოში ობლიგაციების ბაზარზე არსებულ ვითარებას, როგორც Pirveli's გენერალური დირექტორი ამბობს, სამიმართულებით ჯერჯერობით მხოლოდ მსხვილი გამოცდილი კომპანიები აქტიურობენ. და თემატურად გავაგრძელებთ ნაწილობრივ, კვლავ ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს ახლა საქართველოს საფონდო ბირჟის მიმოხილვით. ლევან, დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ, როგორც ვიცი, რამდენიმე კვირაზე დიზეთ მსხვილი გარიგებები არის და ბირჟაც გამოცოცხლებული. ამ დროისათვის რა შემოგვიმზადე და შემოგვინახე? ნამდვილად ასეა და მე ყველაფერი კვლავ M კვადრატისა და საქართველოს სალიზინგო კომპანიის დამსახურებაა. ეგრეთ წოდებული ფიქსინგის დროს 1300-მდე ობლიგაცია გასხვის და აქედან 991 M კვადრატის იყო, დანარჩენი კი საქართველოს სალიზინგო კომპანიის. გარიგების ჯამური ღირებულება, როგორც ეკრანზე ხედავთ, 1,273,000 დოლარი იყო, რაც საკმაოდ ისეთ სერიოზული რიცხვებია საქართველოს საფონდო ბირჟისთვის. სხვა სიახლეები არ გვაქვს საქართველოს საფონდო ბირჟაზე, ამიტომ გადავინაცვლოთ ლონდონში. საქართველოს ბანკის 173,000 აქციაზე დაიდო გარიგება 3 მილიონ ფუნტად, ჯორჯია კაპიტალის 268,000 ფასიანი ქაღალდი გასხვის და ასევე 2,909,000 ფუნტად. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 15,477 აქციაზე დაიდო გარიგება. TBC ბანკს რაც შეეხება, მისი მხოლოდ 50,000 აქცია გასხვის და 801,000 ფუნტად, რაც უნდა აღვნიშნოთ, რომ საკმაოდ შემცირებული რაოდენობაა წინა პერიოდთან შედარებით. რაც შეეხება მათ საბაზრო კაპიტალიზაციას, საქართველოს ბანკი 826 მილიონადაა შეფასებული, ჯორჯია კაპიტალი 403 მილიონი ღირს, სერიოზული მატება ჰქონდა საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფს, რომლის ფასმაც 13.5%-ით მოიმატა. ამჟამად მისი საბაზრო კაპიტალიზაცია 292 მილიონია. TBC ბანკის ფასი ლონდონის საფონდო ბირჟაზე კი 855 მილიონ ფუნტს შეადგენს. საქართველოს საფონდო ბირჟაზე ინდექსი არ შეცვლილა და ის 22 იანვრის შემდეგ 129 ერთეულისგან შედგება, როგორც ამას გრაფიკზე ხედავთ. საბაზრო კაპიტალიზაცია კი 31 მარტის მონაცემებით 1,941 მილიონი ლარია. შეგახსენებთ, რომ თებერვლის შემდეგ ის 12 მილიონი ლარითაა მომატებული. ამის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ახლა კი დრო არის, რომ ამის პროგნოზს ჩავხედოთ და გავიგოთ, როგორი ამიდგოლდება 15 აპრილს. გარემოს ეროვნული სააგენტო კი თავისთავად უზრუნველყოფს ჩვენს სრულ ინფორმირებას, რა თქმა უნდა, ყველაზე ზუსტი ინფორმაციით. ამიდი საქართველოში კი განპირობებული უნდა იყოს. მათივე ინფორმაციების მიხედვით, ჩავის ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი შედარებით ცივი და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, ზოგან იქნება ხარმოკლე წვიმა და ელჭექი. აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან შესაძლოა იყოს სიტყვაც და დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს. სოხუმში მაგალითად ხანმოკლე წვიმა ელჭექით არის მოსალოდნელი და 22 გრადუსი, ბათუმში უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე და 23 გრადუსი იქნება, ისევე როგორც ქობულეთში. ქუთაისში ასევე ხანმოკლე წვიმას ელოდებიან ელჭექის ფონზე და 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი. 24 გრადუსი იქნება ოზურგეთსა და ზუგდიდში და ორივე შემთხვევაში ხანმოკლე წვიმა ელჭექით არის ნავარაუდები. ანაკლიაში ასევე ხანმოკლე წვიმა იქნება ელჭექის ფონზე და 23 გრადუსი
გრადუსი დაფიქსირდება, ონში მხოლოდ 19 გრადუსი იქნება და აქაც იწვიმებს გორსა და ცხინვალშიც და 23 და 22 გრადუსია შესაბამისად ნავარაუდები. მარნეულში უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე და 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი. რუსთავში შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექის ფონზე 25 გრადუსთან ერთად, ახალციხეში უმეტესად უნალექო დღე არის ნავარაუდები და 21 გრადუსი, ორჯემში 22 გრადუსი იქნება, ბაკურიანში 15, ახალქალაქში 14, ისევ როგორც სტეფანწმიდეში, თუმცა ახალქალაქისგან განსხვავებით აქ ხანმოკლე წვიმა ელჭექის ფონზეა მოსალოდნელი. იწვიმებს თელავშიც და აქ მაქსიმალური ტემპერატურა 23 გრადუსი იქნება. დედაქალაქს რაც შეეხება თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, შესაძლოა იყოს წვიმაც ელჭექის ფონზე და იქრულებს ჩრდილო-დასავლეთის ქარი. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი 15 აპრილს იქნება 24 გრადუსი. აი ესეთი ამინდი გველოდება დღეს, თუმცა წინასწარ შემიძლია გაგაფრთხილოთ, რომ მომდევნო დღეები ამ კვირის განმავლობაში თბილისში ყოველ შემთხვევაში წვიმიანი და შედარებით კლებადი ტემპერატურით იქნება გამორჩეული, მაგრამ მაინც გაზაფხულია და მე მგონი ყველაფერი უკეთ არის განსაკუთრებით სითბოს მოყვარულებისათვის. აი ესეთი ამბები გვაქვს დილიდან. წინ კი ძალიან საინტერესო საქმიანი ეთერი გელოდებათ. რეკლამის შემდეგ ვიწყებთ პირველი სტუმრით ძალიან საინტერესო თემაზე. ეს 17 წლიდან მოყოლებული იუსტიციის სახლი უძრავი ქონების შეძენის პარალელურად მომხმარებელს დაზღვევის სერვისაც თავაზობს. ამ დროისთვის ამ შესაძლებლობით 1326-მა მოქალაქემ ისარგებლა. ამ სტატისტიკის მიუხედავად აღმოჩენა ჩემთვისაც, რომ ასეთი შესაძლებლობა არსებობს, რომელსაც სახელმწიფო სტრუქტურა გვთავაზობს ადგილზე. კომფორტით ცალსახაა ქონების რეგისტრაციის შემდეგ მოქალაქეებს სადაზღვევო კომპანიების ოფისებში გამოცხადება აღარ უწევთ, თუმცა საინტერესოა ალბათ მაყურებლისთვისაც რას მოიცავს შეთავაზება და რა შესაძლებლობაა მომხმარებლისათვის ამ სერვისში გაერთიანებული. დეტალებში ჩვენი სტუმარი გაგვარკვევს ლანა წულაია, თბილისის იუსტიციის სახლის მენეჯერის მოადგილე გვერდება საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. უნდა ვაღიარო, რომ ჩემთვის იყო სიახლე თან ასეთი აქტიურობით, როდესაც მომხმარებელს აქვს შესაძლებლობა, რომ უძრავი ქონების გადაფორმების პარალელურად მან კონკრეტული დაზღვევის შეთავაზება მიიღოს. რა კომპანიებისგან, რა შეთავაზებისგან არის ეს სერვისი შედგენილი და რამდენად შესაძლებელი არის დროში, რა დროში არის პროცესში შესაძლებელი ამ ყველაფრის ერთიანად მოგვარება? მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, მადლობა პირველ რიგში ეთერში მოწვევისთვის. გვიხარია, რომ დღეს ამ თემაზე საუბრის შესაძლებლობა მოგვეცა. ორი სიტყვით მოგახსენებთ, რომ იმთავითო იუსტიციის სახლის კონცეფცია გახლავთ ყველაფერი ერთ სივრცეში. ეს გახლავთ ორგანიზაცია, რომელიც სრულად ორიენტირებულია მოქალაქის კომფორტზე და გახლავთ პირველი ორგანიზაცია, რომელმაც იმ მრავალ საჯარო სერვისთან ერთად მის ესე ვთქვათ საქმიანობაში შემოიტანა კერძო სერვისების მომსახურება, კერძო სერვისების მიწოდება და მოქალაქეებს შეუქმნა დამატებითი კომფორტი იმისათვის, რომ როგორც საჯარო სერვისები, ასევე კერძო სერვისები ერთი შენობის, ერთი სივრცის პრინციპით მიიღო. მაყურებელი რომ არ დაიბნეს, ეს არ ნიშნავს, რომ დამზღვევი არის იუსტიციის სახლი, ხო? თავის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. დამზღვევი გახლავთ კერძო კომპანია, გვაქვს ალბათ კომპანიის დასახელების უფლება, ეს გახლავთ კომპანია ალფა, რომელიც იუსტიციის სახლში აუქციონის წესით ოპერირებს, აუქციონის წესით შეირჩა კომპანია, რომელიც მომხმარებელს თავაზობს რემონტის დაზღვევის, უძრავი ქონების რემონტის დაზღვევის სადაზღვევო პაკეტს და კომპანია ალფამ იუსტიციის სახლის მომხმარებლისთვის
შექმნა სპეციალური პაკეტი, რომელიც სრულად ითვალისწინებს მომხმარებლის სურვილს, მიიღოს დაბალ ფასად მაღალი ხარისხი და შესაძლებლობა იმისა, რომ მოვიდეს მომხმარებელი, დაარეგისტრიროს უძრავი ქონება, იყიდოს სახლი, გაყიდოს სახლი, იჩუქოს, აჩუქოს და ასე შემდეგ. ამავდროულად იუსტიციის სახლის თავაზობს კერძო კომპანიის ინტეგრირებულ სერვისს, რომელსაც ჰქვია უძრავი ქონების რემონტის დაზღვევა. მომხმარებელს აღარ სჭირდება დამატებით სხვა კერძო კომპანიებში, ოფისებში დამატებითი დროის რესურსის ხარჯვა იმისათვის, რომ კიდევ ერთი კომფორტული და ესოდენ მნიშვნელოვანი დამეთანხმებით სერვისი მიიღოს, ამისათვის საკმარისია იმავე თანამშრომელთან, იმავე სპეციალისტთან, ვისთანაც უძრავი ქონების რეგისტრაციის განაცხადს ჩააბარებს, ამავე თანამშრომლისგან მიიღოს უძრავი ქონების რემონტის შესახებ სერვისი, აქვე მოხდეს განაცხადის ჩააბარება და მომდევნო დღიდან უკვე სადაზღვევო პაკეტი მოქმედებს. არ საჭიროებს ამ დროს კომპანიის მხრიდან ან რემონტის შემოწმება, ან მდგომარეობის შემოწმება იმისათვის, რომ მოხდეს სამომავლოდ გადაზღვევა შესაძლო სადავო თემებისაგან, რომელიც დაზღვევასთან ახლავს, იმიტომ რომ ეს ხომ ისეთი თემაა, როდესაც რაღაც არსებული და შევადაროთ შემდეგ დაზიანების შემდეგ მდგომარეობასთან. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პირობა, რომელსაც იუსტიციის სახლში აფიქსირებს მომხმარებელი, კითხვა-პასუხის რეჟიმში, ეს გახლავთ, რომ შენობა 1950 წლამდე აშენებული არ უნდა იყოს, უნდა იყოს მის შემდეგ აშენებული. ამ ინფორმაციის მოწოდებისას ჩვენ ვეყრდნობით მომხმარებელს იუსტიციის სახლის მოქალაქეს, ვინც მოგმართავს კონკრეტული სერვისით. შემდგომში უკვე გადამოწმება, სხვადასხვა რისკების შეფასება და ასე შემდეგ, ეს გახლავთ თავად სადაზღვევო კომპანიის კომპეტენცია. ჩვენთვის მთავარია ამ ინფორმაციის მიღება, რომ 1950 წლამდე შენობა არ არის. თანხას შემდეგ დგება ამ დაზღვევის საფასური? რაც შეეხება საფასურს, როგორც უკვე ვახსენე, ეს გახლავთ ნამდვილად მოქნილი ხელმისაწვდომით მოგახსენებ თავადაც დარწმუნდებით, სადაზღვევო კომპანიის მიერ შეთავაზებული რემონტის დაზღვევის ერთწლიანი პაკეტის საფასური გახლავთ 90 ლარი. ეს ყოველთვიურად რომ გადავაანგარიშოთ, გამოდის დაახლოებით 7 ლარი და 50 თეთრი. ზოგადად მომხმარებელს მოქალაქეებს აქვთ ხოლმე შიში, რომ სადაზღვევო მომსახურება ავტომატურად ღირს ძვირი. ამ შემთხვევაში ეს ასე ნამდვილად არ არის. იმისათვის რომ ჩვენ უსაფრთხოდ მშვიდად ვიცხოვროთ, დამერწმუნებით ალბათ რომ წელიწადში გადახდილი 90 ლარი ამად ღირს, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმ რისკებს, რომელსაც სადაზღვევო კომპანია აზღვევს. 1326 მოქალაქე, რომელმაც ისარგებლა ამ შემთხვევით. თუ გაქვთ სტატისტიკა, რამდენი შემთხვევაში დადგა ზარალის ანაზღაურების საჭიროება, ან თუ იყო მსგავსი შემთხვევები? ასეთი სტატისტიკის მწარმოებელი ამ ეტაპზე გახლავთ ალფას კომპანია, ჩვენ გავამახვილებდით ყურადღებას რა რისკებს აზღვევს კომპანია. ეს არის ყველაზე მთავარი ამ შემთხვევაში და თუ ეს რისკი დადგება, აუცილებლად კომპანიის მიერ იქნება ზარალი ანაზღაურებული. მოგახსენებთ რისკებს თუ შეიძლება. ეს გახლავთ მეზობლის ბინიდან წყლის ჩამოსვლა და ალბათ დამერწმუნებით რომ თბილისში ასეთი შემთხვევა ბევრია, რაც ნიშნავს რომ ალბათ ალფა დააზღვევდა ბევრ მომხმარებელს ამ შემთხვევაში. ეს გახლავთ დატბორვა, რომელიც გამოწვეულია სხვადასხვა გაყვანილობით, წყალგან გაყვანილობით, გათბობის სისტემის დაზიანების შედეგად. ეს გახლავთ გარემო ფაქტორებისგან მიღებული რისკი, როგორც არის უხთოვლობა, შტორმი, სეტყვა, წყალდიდობა და ასე შემდეგ. და რაც ყველაზე მთავარია და ერთ-ერთი რაც მე ძალიან მომწონს, ასევე კომპანია ალფა უძრავი ქონების დაზღვევის პაკეტის მფლობელებს თავაზობს მესამე პირის დაზღვევას, ანუ თუ თავად დაზღვეული პირის ცხოვრებელი ქართისგან მოხდება რაიმე დაზიანება, ჩვენ თუ ჩავუშვათ მარტივად რომ თქვათ წყალს, ასეთ შემთხვევაში კომპანია იღებს ზარალის ანაზღაურების პასუხისგებლობას და მესამე პირისგან მოყენებული ზარალი, რასაც ქვია ვანდალიზმი, ამ შემთხვევაშიც კომპანია იღებს პასუხისგებლობას ზარალის ანაზღაურებასთან დაკავშირებით. რატომ მხოლოდ ერთი კომპანია იყოს ამ შემთხვევაში მომსახურების შემთავაზებელი, ზოგადად ტენდერების
შემთხვევაში სახელმწიფო ტენდერების ხოლმე აქცენტი კეთდება რა თქმა უნდა უფრო დაბალი ფასით მომსახურებაზე და ხშირ შემთხვევაში მე სხვა თემებთან დაკავშირებით არსებობს პრეტენზიები რომ არ შეიძლება ეს იყოს რეალურად იმ მოცულობის თანხა რომელიც ანაზღაურებს ან უფრო ნაკლები რისკის დაზღვევა ხდება. რატომ არის მხოლოდ ერთი კომპანია შერჩეული და რა იყო გადამწყვეტი, როდესაც კომპანია ალფა შეირჩა? კერძო კომპანიების შერჩევისას ჩვენ მოქმედებთ იუსტიციის სახლი მოქმედებს აუქციონის წესით. გათვალისწინებულია ყველა ის საკანონმდებლო მოთხოვნა, რომელსაც უყენებს საჯარო ორგანიზაციას კანონი აუქციონის წესით კომპანიის შერჩევისას. ერთ-ერთი უმთავრესი კრიტერიუმი გახლავთ ყველაზე დაბალი ფასი, საუკეთესო ხარისხი. შესაბამისად ეს მოთხოვნა კომპანია ალფამ დააკმაყოფილა და შესაბამისად მისი სერვისის გაცემა ამ კომპანიის სერვისის გაცემა ხდება იუსტიციის სახლში. ჩვენ სხვადასხვა მიმართულებით სხვადასხვა სერვისებზე მუშაობთ. იუსტიციის სახლი გახლავთ ორგანიზაცია, რომელიც 450 სერვისს აწვდის მომხმარებელს, მათ შორის გახლავთ კერძო სერვისები, ერთ-ერთი გახლავთ კომპანია ალფა, რომელიც რემონტის დაზღვევას უზრუნველყოფს, ასევე იუსტიციის სახლში ინტეგრირებულია კერძო სერვისი, რომელიც გახლავთ დოკუმენტის დაზღვევის სერვისი, სამოგზაურო დაზღვევის სერვისი, ბიზნესის გამარტივებული სოფტის შექმნის სერვისი. ეს ყველაფერი რეალურად ერთი და იგივე სისტემით მუშაობს, როგორც ეს ხდება უძრავი ქონების დაზღვევაზე. ყველა ეს შემოთავაზებული სერვისის მომწოდებელი კომპანია აუქციონის წესით შერჩეულია. მოთხოვნა ამ შემთხვევაშიც გახლავთ დაბალი ფასი, მაღალი ხარისხი, რაც პირდაპირ ესადაგება ჩვენი მომხმარებლების სურვილებს და მოთხოვნას. შესაბამისად პრინციპი ერთია. იუსტიციის სახლი გახლავთ სერვისის მიმწოდებელი ორგანიზაცია, პროდუქტს ქმნის კერძო კომპანია, ვისგანაც ჩვენ იუსტიციის სახლი იზიდავს კერძო სერვისს და ნერგავს მის მომსახურებაში. შესაბამისად ერთი ფანჯრის პრინციპით ერთ შენობაში ერთსა და იმავე თანამშრომელთან დამატებითი რესურსის და ძალაუფლება. რა დრო ჭირდება დღეს იუსტიციის სახლში კერძო უძრავი ქონების გადაფორმებას მის დაზღვევასთან ერთად. ეს დაახლოებით 5 წუთიანი პროცედურა გააჩნია, შესაძლოა მომხმარებელს რამოდენიმე ქონების გასაჩუქება ან გაყიდვა, ყიდვა ან ჩუქება სჭირდებოდეს, დამოკიდებულია მომხმარებლის სურვილზე, თუ რამდენ ტრანზაქციას ვახორციელებთ მის კონკრეტულ მოთხოვნასთან დაკავშირებით, სტანდარტულად დაახლოებით 5, მაქსიმუმ 7 წუთის პროცედურა გახლავთ ეს ყველა. უახლოეს მომავალში ხომ არ გიგმავთ რამე ახალი სერვისის დამატებას, მათ შორის დაზღვევის ნაწილში რამე არის თუ არა გეგმაში? იუსტიციის სახლში ინტეგრირებული ყველა სერვისი ინიცირებულია იუსტიციის სახლის მიერ. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა კერძო სერვისი საჭიროება ესადაგება მომხმარებლის თხოვნას, მოთხოვნას, სურვილს და მიბმულია სხვადასხვა სავალდებულო დოკუმენტებს ან აუცილებელი დოკუმენტების გაცემასთან. მაგალითად, რემონტის დაზღვევის მიღება შეუძლია ქონების რეგისტრაციასთან ერთად მომხმარებელს. პასპორტის მიღებასთან ერთად შეუძლია სამოგზაურო დაზღვევა და დოკუმენტის დაზღვევა შეიძინოს. ასევე ქონების დაზღვევასთან ერთად და ქონების რეგისტრაციასთან ერთად შესაძლებლობა აქვს შეცვალოს აბონენტში ცვლილება და ენერგომომწოდებლების კერძო კომპანიების სერვისებში აღარ დასჭირდეს დამატებით მისვლა სხვადასხვა ოფისში და ერთი ვიზიტით მის აბონენტში სხვადასხვა მომწოდებლების შესახებ ინფორმაციის შეცვლისას მისი აბონენტი შეცვალოს იუსტიციის სახლში. შესაბამისად, მომავალში რა თქმა უნდა გეგმავს იუსტიციის სახლი აუცილებლად განახორციელოს სხვადასხვა ინოვაციური პროექტის სიახლე, რომელიც რა თქმა უნდა პირველ რიგში ესადაგება მომხმარებლის სურვილს და საჭიროებას და ასევე პასუხობს იმ თანამედროვე მომსახურების სტანდარტებს, რომელსაც დღესაც აძლევს იუსტიციის სახლი და მომავალში და მუდმივ რეჟიმში ხვეწავს, ავითარებს და აუმჯობესებს. წარმატებას გისურვებთ და გისურვებთ, რომ სწრაფ რეჟიმში ხდებოდეს ყველა იმ მომსახურების გაწევა, რომელიც დიახ ისმეთ რაღაც სტანდარტებს. დავამატებდი საფასურს ხარჯების ანაზღაურების ლიმიტის შესახებ ალბათ საინტერესოა. თვეში გადახდილი 7 ლარი და 50 თეთრად რა სარგებელი შეიძლება მოქალაქემ რემონტის დაზღვევის შემთხვევაში მიიღოს. ალბათ ინდივიდუალურია. დიახ, ინდივიდუალურია ფართთან საჭიროებასთან ზარალთან დაკავშირებით, მაგრამ ლიმიტი გახლავთ 15000 ლარი, რომელიც ასევე ითვალისწინებს მესამე პირის პასუხისმგებლობას და ეს თანხა შეადგენს 3000 ლარს. ანუ მე თუ გადავიხდი თვეში 7 ლარს და
350 თეთრს და დავაზიანებ მეზობელს, ჩავუშვებ წყალს და ასე შემდეგ 3000 ლარი. მე თუ მომადგება რაიმე ზარალი, ამ შემთხვევაში კომპანია 15000 ლარის ლიმიტის ფარგლებში მინაზღაურებს ზარალს, რაც პროპორციულად ნამდვილად მომგებიანი გადაწყვეტილებაა. ზოგადად დაზღვევის სისტემა ამ პრინციპზე მუშაობს და მნიშვნელოვანია, რომ შესაძლებლობა არსებობს მათ შორის უძრავი ქონების ნაწილში 5-7 წუთში ადამიანმა ასეთი სერვისი მიიღოს. მადლობა სტუმრობისათვის, წარმატებებს გისურვებთ. ლანა წულაიას თბილისის იუსტიციის სახლის მენეჯერის მოადგილეს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. პრინციპში უძრავი ქონების თემას ვაგრძელებთ და მე მგონი განსაკუთრებით მათთვის უნდა იყოს საინტერესო შემდეგი ჩვენი თემა, ვინც ახლა ბინას ეწევს. და განსაკუთრებულად შესარჩევად აქვს რამდენიმე კრიტერიუმი გათვალისწინებული. დასვენების დღეებში დირსის პარტნიორობით და არასამთავრობო ორგანიზაციის ინიციატივით მარათონი ვირბინოთ მომავლისაკენ გაიმართა და ჯანსაღი ცხოვრების ეზის პოპულარიზაციისათვის გარგვენში მონაწილეობა 500-ზე მეტმა ახალგაზრდამ მიიღო. როგორც ჩაიარა სპორტულმა აქტივობამ და ვინ იყვნენ გამარჯვებულები, მარიამ ადამიანმა მიადევნა თვალი ამ ყველაფერს და ვნახოთ მის სიუჟეტი. ირბინე მომავლისკენ სწორედ ამ სახელწოდებით ჩატარდა უკვე მეორედ დედაქალაქში, კერძოდ ისნის რაიონში მარათონი, რომელიც მიზნად ახალგაზრდებში ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას ისახავს. სწორედ ამ დღისთვის ბერი გაბრიელ საოლსის გამზირი ერთი დღით გადაკეთდა სარბემბილიკად, რომელსაც ფინიშის ხაზამდე, ანუ დირსის საცხოვრებელ კომპლექსამდე მივყავართ. ისნის რაიონში ყველაზე მასშტაბურმა სპორტულმა აქტივობამ, რომელიც თბილისის საკრებულოს, ისნის რაიონის მაჟორიტარი წევრის ნინო ლაცაბეძის ინიციატივითა და კომპანია ასჯურჯია დირსის მხარდაჭერით ხორციელდება სტარტი უკვე აიღო. მომავლისკენ სარბენად მზადყოფნა 500-ზე მეტმა ახალგაზრდამ გამოთქვა, რაც იმას ნიშნავს, რომ მარათონი თავის მიზანს ამართლებს და ახალ თაობაში ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვისკენ კიდევ ერთ წარმატებულ ნაბიჯს დგამს. მთავარი მიზანი არის ახალგაზრდებში ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია და სწორედ ამ მიზანს ემსახურება დღევანდელი მარათონი. ჩვენ გავაგრძელებთ მსგავსი ღონისძიების მხარდაჭერას. მიხარია, რომ კიდევ უფრო მეტმა ახალგაზრდამ მიიღო მონაწილეობა წელს, 500-ზე მეტი რეგისტრაცია იყო გავლილი, როგორც გვაქვს ინფორმაცია. ულოცავ გამარჯვებულებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს მარათონი სპორტული უკვე მეორედ იმართება ჩვენ სუბაში. შარშან ჩვენ გქონდა და ჩვენ უშუალოდ ჩართულები ვიყავით აქტიურად. წელს მახარებს ის ფაქტი, რომ ახალგაზრდებმა დამოუკიდებლად შეძლეს ესეთი სპორტული ღონისძიების გამართვა. რა თქმა უნდა, კომპანია დირსის მხარდაჭერა იყო ძალიან დიდი. მარათონს უკვე ტრადიციული სახე მიეცა, ეს რიგით მეორეა, თუმცა ორგანიზატორები გაჩერებას არ აპირებენ. გამარჯვებული თასიც ყოველწლიურად გარდამავალი იქნება, ხოლო გამარჯვებულებს წელს მედლები, სიგელები და სპონსორების მიერ დაწესებული ფულადი ვაუჩერები და საჩუქრები გადაეცათ. მივიღე მონაწილეობა ამ გარბენში, ძალიან მომეწონა, ყველა სურჩევ მიიღოს მონაწილეობა ესეთ გარბენებში, რადგან სირბილი არის ყველაზე კარგი ჯანმრთელობისთვის. ყველა ახალგაზრდას დიდს არ აქვს მნიშვნელობა, ყველა უნდა მიიღოს მონაწილეობა. დეველოპერული კომპანია ასჯურჯია დირსი მომავალშიც აქტიურად დაუჭერს მხარს ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას. ხოლო გარდა ყოველწლიური გარბენისა, საცხოვრებელი კომპლექსის სტადიონი თითქმის ყოველ შაბათ-კვირას სპორტული აქტივობებით არის დატვირთული. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინფორმაციით ამ წლის ბოლომდე 11 ჰიდროელექტროსადგურის ექსპლუატაციაში შეყვანაა დაგეგმილი. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინფორმაციით მზის ელექტროსადგურების დასაშენებლად ტექნიკურ-ეკონომიკურ კვლევაზე მთავრობასთან სხვადასხვა ინვესტორებს ამ ეტაპზე 5 მემორანდუმი აქვთ გაფორმებული. იოსებიძის 53-ში კი ქართული სამოსის მაღაზია იმერი დაიხურა. ბიზნესი ახლებით ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინფორმაციით ამ წლის ბოლომდე 11 ჰიდროელექტროსადგურს ექსპლუატაციაში შეიყვანენ, რომელთა ჯამური დადგმული სიმძლავრეც 92 მეგავატია. სამინისტროს ინფორმაციითვე საქართველოში მცირე და საშუალო ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობა ამ ეტაპზე სულ 116 მემორანდუმთან არის შეთანხმებული. მათი სავარაუდო დადგმული სიმძლავრე კი 1929 მეგავატია, წლიური გამომუშავება 9,93 მილიონი კილოვატ-საათი, ინვესტიციის ჯამი კი 2 მილიარდ 970 მილიონ დოლარში ადგენს. ამ 116 მემორანდუმიდან სამინისტროს ინფორმაციით 67 პროექტი ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევის ეტაპზეა, 24 პროექტის შემთხვევაში მშენებლობა ლიცენზირების ეტაპია და 25 მშენებლობის ეტაპზე.
მთავრობა ელექტროენერგიის გარეშე არსებულ დასახლებებს მზის პანელებს გადასცემს. მთავრობის განკარგულებით ფინანსთა სამინისტროს 2 მილიონი ლარის გამოყოფა დაევალა ინფრასტრუქტურის სამინისტროსათვის, რაც სწორედ დენის გარეშე დარჩენილი მოსახლეობის ელექტროენერგიით მომარაგებას მოხმარდება. ჯერჯერობით არ არის დაზუსტებული ინფორმაცია კონკრეტულად რომელ დასახლებებზეა საუბარი და რამდენი ოჯახი შეძლებს მზის პანელებით ელექტროენერგიის მიღებას. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინფორმაციით მზის ელექტროსადგურების ასაშენებლად ტექნიკურ ეკონომიკურ კვლევაზე მთავრობასთან სხვადასხვა ინვესტორებს 5 მემორანდუმი აქვთ ამ ეტაპზე გაფორმებული. სამინისტროს ინფორმაციით 5 პროექტის ჯამური საინვესტიციო ღირებულება 46 მილიონი დოლარია. ელექტროენერგიის სავარაუდო წლიური გამომუშავება კი 55 მილიონ კილოვატ-საათს შეადგენს. სამინისტრო განმარტავს, რომ ერთ-ერთ პროექტზე კერძოდ უდაბნოს მზის ელექტროსადგურის მშენებლობაზე ინვესტორმა Solar Power Georgiam კვლევა დაასრულა და მშენებლობის დაწყება ამ წელს იგეგმება. ობიექტის საინვესტიციო ღირებულება კი 4 მილიონ 500,000 ამერიკული დოლარია. რაც შეეხება დანარჩენ 4 პროექტს, მათი ჯამური დადგმული სიმძლავრე 38 მეგავატია. 16 ივლისიდან თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ტაშკენტი-თბილისის მიმართულებით ფრენების შესრულებას უზბეკისტანი Airways იწყებს. უზბეკისტანი Airways-ის ავიაპარკი 31 სხვადასხვა საჰაერო ტიპის ხომალდს შეიცავს. TAV Georgia, TAV Airports Holdings-ის შვილობილი კომპანია და მისი მოღვაწეობა ქვეყანაში 2005 წელს დაიწყო. მოქმედი კონტრაქტით კი 2027 წლამდე გაგრძელდება. საქართველოში განხორციელებული 180 მილიონზე მეტი დოლარის ინვესტიციის შედეგად კი 2007 წელს ექსპლუატაციაში თბილისსა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტების ახალი სამგზავრო ტერმინალები შევიდა. 2016-17 წლებში ინვესტიციის შედეგად კი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში არსებული ასაფრენ-დასაფრენი ზოლის სრული რეაბილიტაციაა ჩატარებული. ზეკარის უღელტეხილზე პოლონური ინვესტიციით თანამედროვე ტურისტული სივრცის მოწყობა იგეგმება. პროექტის ერთ-ერთი ორგანიზატორი არასამთავრობო ორგანიზაცია Promotion Georgia's ხელმძღვანელი კონსტანტინე ნაჭყებია, რომელიც BMG-სთან ამბობს, რომ პროექტში რამდენიმე კომპანიაა ჩართული, რომლებიც ტურიზმის სექტორში მოღვაწეობენ. მისივე განცხადებით, პროექტის იდეა სამეგობროში გაჩნდა. თავდაპირველად სპეციალისტებთან ერთად ბევრი ადგილი მოვინახულეთ, კვლევები ჩავატარეთ. ჩვენი ერთ-ერთი პარტნიორი კომპანია ბუნებაში მიუდგომელ ადგილას პროექტ განხორციელებით არის დაკავებული და ისეთ ქვეყნებში აქვს გამოცდილება მიღებული, როგორიც არის ნორვეგია, ფინეთი, პოლონეთი. დაახლოებით 120,000 ლარამდე უკვე დახარჯულია 3D მარკეტში, ურბანულ დაგეგმარებაში და ანალიზში, რაც შეეხება ინვესტიციის მოზიდვას. პრეზენტაცია ვარშავაში გაიმართა და კერძო პირები დაინტერესდნენ. ამ პრეზენტაციის შემდეგ 4 წელიწადში კი 5 მილიონი ლარის ინვესტირება განხორციელდება, ამბობს ნაჭყებია. Sarzmis სამონასტრო კომპლექსზე გადაუდებელი სარესტავრაციო სამუშაოები და ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობა 2,5 მილიონი ლარით დაფინანსდება. მუნიციპალური განვითარების ფონდის სამუშაოების შემსრულებელ კომპანიას ეძებს და ზარზმის მონასტერი შეგახსენებთ, რომ ახალციხიდან 30 კილომეტრში მდებარეობს. პროექტი კი, რომელზეც უწყება მუშაობს, ითვალისწინებს ორსართულიანი ვიზიტორთა ცენტრის მშენებლობა, შენობის კერძო საკუთრებაში არსებული ღობეების და ფასადების რეაბილიტაციას და მონასტრის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის კონსერვაციას, ასევე თამარის წყაროს აღდგენას და ავტოსადგომის თამარის წყარომდე მისასვლელი ბილიკების რეაბილიტაციასთან ერთად მოწყობას. ქართული ქალის სამოსის საწარმო იმერი ადგილობრივ ბაზარზე წარმოებით 5%-ს ყიდის და 95% კი უცხოეთის ბაზარზე ექსპორტზე გააქვს. საწარმოს სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის მაია სიმონიძის განცხადებით, წარმოება ძირითადად ევროკავშირის ბაზარზე არის გათვლილი და გეგმასაც ასრულებენ. იმერი ევროპაში, გერმანიაში და იტალიაში გადის, ასევე სამოსის შეძენა თურქეთის ბაზარზე შესაძლებელია. ევროპას ითვისებენ, ქუთაისში 2 მაღაზიით არიან წარმოდგენილები და სამაგიერო დიოსებიძის 53-ში ქართული სამოსის მაღაზია იმერი დაიხურა. BMG-სთან ისევ კომპანიის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე ამბობს, რომ სივრცის დახურვის ძირითადი მიზეზი ბაზარზე უცხო ბრენდებთან არსებული კონკურენცია და ფართის ქირის გაძვირება იყო.
იმერი ქალისა და მამაკაცის სასაფლაო, საშემოდგომო და ზამთრის. საქართველოში ადგილწარმოშობის ღონების 30% გურჯაანზე მოდის, ამბობს BMG-სთან გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატი დავით სონღულაშვილი და აღნიშნავს, რომ საქართველოში ჯამში 18 ადგილწარმოშობის ღვინო იყო, ხოლო ცოტა ხნის წინ მე-19 ხაშმი დაემატა ჩამონათვალს. მისივე თქმით, 19-დან 14 ადგილწარმოშობის ღვინო კახეთშია და აქედან 6 სწორედ გურჯაანში. ღვინის ხარისხის დაწარმოების განვითარებაზე საუბრისას დეპუტატი ქვეყანაში მცირე მარნების განვითარებაზეც ამახვილებს ყურადღებას და მისი განმარტებით მცირე მარნების საშუალებით უმჯობესდება როგორც ღვინის ხარისხი, ასევე მეღვინის შესაძლებლობა ეძლევა, რომ პროდუქციის რეალიზაცია მარტივად მოხდეს. ახმეტაში კი ახმეტელის ქუჩის მოასფალტებისთვის საჭირო გზის გაწმენდითი სამუშაოები დაიწყო. ახმეტის მერიის ინფორმაციით ასფალტო-ბეტონის საფარი პროექტის ფარგლებში 550 მეტრზე დაიგება. სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია შეფასება BMC ასრულებს. პროექტი რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდის და ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით ხორციელდება და საერთო ღირებულება ამ პროექტისათვის 139,422 ლარია. ამავე დროს გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერმა არჩილ ხანდამაშვილმა სპექტრთან საუბარში აღნიშნა, რომ ტატიას საყდრის პრობლემასთან დაკავშირებით უამრავი უნიკალური ძეგლი არსებობს და ის ამბობს, რომ მთავარი პრიორიტეტები გზების და წყლის ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. 2019 წელს ამ კუთხით გაცილებით მეტის გაკეთებას ვაპირებთ, ვიდრე 2018-ში და ამისათვის ვმუშაობთ, რაც შეეხება ტატიას საყდარს. მისი თქმით, სოფელში მსგავსი ნანგრევები ბევრია, რომელთა აღდგენაც მნიშვნელოვანია და მუნიციპალიტეტისათვის ამ კუთხით მონახაზები უკვე არსებობს. მნიშვნელოვანია ისტორია და ტრადიცია, თუმცა უფრო მნიშვნელოვანია მომავლისაკენ ყურება, რადგან ამჟამად ჩვენი პრიორიტეტი მოსახლეობის პრობლემების მოგვარებაა, აღნიშნავს გამგებელი. მისივე თქმით, საკითხი აუცილებლად გადაიხადება და მომავალში ტაძრებთან მისასვლელი გზების პრობლემაც მოგვარდება. ძეგლთა დაცვის ეროვნულმა სააგენტომ კი ტატიას საყდარს 2014 წელს კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის სტატუსი მიანიჭა. მნიშვნელოვანი ხარ კომპანია CSS შრომის უსაფრთხოების მიმართულებით ახალ კამპანიას იწყებს, რომელიც სამუშაო ადგილებზე დასაქმებულების უსაფრთხოების თემის წინ წამოწევას და ამ კუთხით საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლებას ემსახურება. ინიციატივა კომპანია CSS-ის წარმომადგენლებმა რამდენიმე დღის წინ გამართულ პრეზენტაციაზე გააჟღერეს. დეტალებს ანუკა ჯოხაძე მოგუყვება. პროფესიული კავშირების გაერთიანების მონაცემებით 2018 წელს სამუშაო ადგილებზე საწარმოო ტრამვების შედეგად გარდაიცვალა 29 და მძიმედ დაშავდა 24 ადამიანი. შენ მნიშვნელოვანი ხარ. ამ სლოგანით კომპანია CSS, რომელიც მომხმარებლებს უსაფრთხოების თანამედროვე აღჭურვილობას თავაზობს, ახალ კამპანიას იწყებს, რომლის უმთავრესი მიზანი ამ მდგომარეობაზე ყურადღების გამახვილება და საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაა. ჩვენმა კომპანია CSS-მა წამოიწყო კამპანია შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, რომლის სახელი არის შენ მნიშვნელოვანი ხარ. ჩვენი მიზანი არის შრომის უსაფრთხოების კუთხით საზოგადოების ცნობიერების ამაღლება. ასევე 28 აპრილს არის სამუშაო ადგილზე დაშავებულთა და გარდაცვლილთა ხსოვნის საერთაშორისო დღე და ჩვენ ამ დღესთან დაკავშირებით შევქმნით ფონდს, სადაც ჩვენი კომპანიის მიერ გაყიდული პროდუქციიდან შემოსული თანხის 1% გადაირიცხება სამუშაო ადგილზე დაღუპულთა და დაშავებულთათვის. ასევე პრეზენტაციის ფარგლებში ჩვენ გამოვიწვიეთ სამშენებლო კომპანიები, რომლებიც შემოუერთდებიან ამ ძალიან მნიშვნელოვან და კეთილ საქმეს და ჩვენ გსურს, რომ ერთად უთხრათ დასაქმებულებს სიტყვები შენ მნიშვნელოვანი ხარ. პრობლემის სიმწვავიდან გამომდინარე პრეზენტაციაზე პროფესიული კავშირების გაერთიანების წარმომადგენლებმაც ისაუბრეს და ხაზი გაუსვეს როგორც დამსაქმებლის, ისე დასაქმებულის ვალდებულებებსა და უფლებებს. ძალიან დიდი პრობლემა ამ კუთხით, რომელიც არსებობს, არის ის, რომ ცნობიერების დონე არის ძალიან დაბალი, როგორც დამსაქმებლებში, ასევე დასაქმებულებში და ერთადერთი მექანიზმი მოცემულ შემთხვევაში არის ის საკანონმდებლო რეგულაციები, რომელსაც პროკავშირები წლებია ვითხოვთ და რომლებზეც ცვლილებები მიმდინარეობს. მსგავსი ტიპის ღონისძიებები ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ რიგში, იმიტომ რომ ცნობიერების დონე ამაღლდეს, გახდეს დამსაქმებლებისათვის და დასაქმებულებისათვის ცნობილი რა მოთხოვნები გააჩნიათ მათ ერთმანეთის მიმართ და შესაბამისად მგონია, რომ მსგავსი ტიპის ღონისძიება კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია.
ამ წეჯგუფის შვილობილი კომპანია CSS-ი ქართულ ბაზარზე რამდენიმე წელია ოპერირებს. მომხმარებელს კი სთავაზობს უსაფრთხოების თანამედროვე აღჭურვილობას, სისტემებს და მის მონტაჟთან დაკავშირებულ მომსახურებას. Როგორც კომპანიის წარმომადგენლები განმარტავენ, უსაფრთხოების სისტემები სამშენებლო ობიექტზე მუშაობის პროცესში მოსალოდნელი უბედური შემთხვევების თავიდან ასაცილებლად მონტაჟდება. პროდუქტი ევროპული წარმოებისაა და მინიჭებული აქვს ISO სერტიფიკატი. ჩვენ გავხდით წარმომადგენელი ფრანგული კომპანიის ტრაქტელის, რომელიც 70 წელი აწარმოებს უკვე უსაფრთხოების ინდივიდუალური დაცვის საშუალებებს. ესენი არის კამრები, უსაფრთხო კამრები, ბლოკ 4 ეგრეთ წოდებული, რომელიც ვარდნის შემთხვევაში მუშაობს აი ასეთი პრინციპით, რომ იჭერს, ამას აქვს ასევე აქეთ ტრავმისგან შემავსუბუქებელი მოწყობილობა, რომელიც იხსნება ვარდნის შემთხვევაში, მუშისთვის და ხელოსნისთვის, რომ იყოს ადვილი სამოძრაო ობიექტზე, პერიმეტრზე მონტაჟდება ეგრეთ წოდებული ლაიფლაინი. CSS-ის კამპანია აქტიურ რეჟიმში 28 აპრილს ჩაერთვება, რადგან ამ დღეს მსოფლიო სამუშაო ადგილზე დაღუპულთა და დაშავებულთა ხსოვნის საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. ღონისძიების ფარგლებში გაჟღერდა ინიციატივაც ფონდის შექმნის თაობაზე. CSS-ის გაყიდული პროდუქციის 1% კი სამუშაო ადგილზე დაღუპულთა და დაშავებულთა ოჯახებს გადაერიცხება. Pirveli გუნდი ყოველდღურად მუშაობს, რომ თქვენამდე სხვადასხვა ინფორმაცია განსხვავებული რაკურსით წარმოგიდგინოთ, რაც შეიძლება ოპერატიულად და რა თქმა უნდა საქმიანად. ვამზადებთ სიუჟეტებს, ჩართვებს, მასპინძლობთ თქვენთვის საინტერესო პერსონებს და ამ ყველაფრის საუკეთესო შეფასებელი კი ჩვენი მაყურებელია, ამ კითხველი. დღეს ანუკა ჯოხაძე მოგვიყვება იმ სატელევიზიო პროდუქტების შესახებ, რომლებმაც მაყურებელში ყველაზე დიდი ინტერესი გამოიწვია. ანუკა, დილა მშვიდობის. ანა დილა მშვიდობის. როგორც შენ აღნიშნე, ჩვენი მთავარი შემფასებელი სწორედ ჩვენი მაყურებელია, რომელიც ყოველდღურად ადევნებს თვალს BMG-ს შექმნილ სატელევიზიო პროდუქტებს. დღეს მე შევეცდები სრულიად ღიად და დაფარვის გარეშე ჩვენი შიდა სამზარეულო მაყურებელს გავაცნო და მოვუყვე იმ სტატისტიკური მონაცემების შესახებ, რომელსაც ჩვენ ყოველდღურად თვალს ვადევნებთ. დავიწყებ სატელევიზიო პროდუქტებით და წარმოგიდგენთ ყველაზე ნახვადი სიუჟეტების, ჩართვებისა და სტუმრობების ათეულს. მეათე ადგილს ჩვენ სოციალურ გვერდზე მარიამ ადამიანის სიუჟეტი იკავებს, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების განათლების სისტემაში არსებულ სკანდალებზე გვყვება. სიუჟეტ საერთო ჯამში 9800 ნახვა და 95 გაზიარება აქვს. მე-9 ადგილზეა სიუჟეტი სახელწოდებით ოტია იოსელიანის სახლ-მუზეუმის ახალი სიცოცხლე, რომელსაც ჩვენ სოციალურ ქსელში 11000 ნახვა და 59 გაზიარება დააგროვა. სიუჟეტის ავტორი ნინი ლონგურაშვილია, რომლის ავტორობით მომზადებული მეორე სიუჟეტიც მოხვდა რეიტინგში. სიუჟეტი ბოლო დროს მომრავლებულ ტურისტების ძარცვის ფაქტებზე გვყვება. ამ შემთხვევაში სატელევიზიო პროდუქტს 10000 ნახვა და 31 გაზიარება აქვს. ჩვენი მაყურებელი, როგორც ვიცი, საქმიანი დილის სტუმრებსაც აქტიურად ადევნებს თვალს, მეტყოლებს ამაზე მათი მონაწერებით, მათ შორის სოციალურ ქსელებში და კიდევ უფრო მეტი კითხვა, რომელიც მათ უჩნდებათ ხოლმე ამა თუ იმ სტუმართან დაკავშირებით, რომელსაც თავად ისურვებენ ხშირ შემთხვევაში, რომ ეთერში გამოჩნდეს. რა ხდება ამ ნაწილში? ანა, სწორად გახსოვს, BMG-ს ყველაზე ნახვადი სატელევიზიო პროდუქტების ათეულში მე-7 ადგილს კომპანიას სიმეტრია სტუმრობა იკავებს. კომპანიამ საქმიანი დილის ეთერში კურორტ შოვის განვითარებაზე ისაუბრა. სტუმრობას საერთო ჯამში 12000 ნახვა და 213 გაზიარება აქვს. რეიტინგში საქმის კურსის ეთერში გასული სიუჟეტიც მოხვდა, რომელიც კომპანია უჯაფოზე გვყვება. რატომ ჩაანაცვლა კომპანია უჯაფომ ბოსტნეულის წარმოება, ბოსტნეულის შეფუთვა? ამ ინფორმაციით 12000 ადამიანი დაინტერესდა. ხუთეულს კი მანანა მანჯგალაძის რუბრიკა და კომპანია კოკორო ხსნიან. ქალის თეთრეულის ბიზნესმა 12000 ნახვა და 104 გაზიარება დააგროვა. მანანა მანჯგალაძის სიუჟეტთან ერთად ასევე ათეულში მოხვდა სახელმწიფო საწარმოების ზარალი 562 მილიონი ლარი. გიორგი ისაკაძის რუბრიკა კვირის რიცხვმა მე-4 ადგილი დაიკავა. რამდენიმე კვირის წინ გამოქვეყნებულ მასალას 13000 ნახვა და 205 გაზიარება აქვს. მესამე ადგილზეა განათლების თემა. თათია ჩაპიჩაძის სტუმარი, რომელიც პედაგოგების სერტიფიცირების ახალ მოდელზე საუბრობს, სტუმარს საერთო ჯამში 16000 ადამიანმა მოусმინა, ხოლო 370-მა ის გააზიარა კიდეც. ათეულში კიდე გვხვდება მანანა მანჯგალაძის რუბრიკა და მისი გმირები. ამჯერად სპორტული ფეხსაცმელების ბრენდი Cross-ი ლიდერობს, რომელიც მეორე ადგილზე 20000 ნახვითა და 163 გაზიარებით მოხვდა. ძმები მიქაიების ისტორიას კი ერთი პოზიციით TBC ბანკის საქმესთან დაკავშირებით გაკეთებული კომენტარი უსწრებს, რომელიც პროკურატურიდან პირდაპირ ეთერში სწორედ BMG სოციალური ქსელის საშუალებით გადაიცემოდა. პირდაპირ ეთერს საერთო ჯამში 59000 ნახვა აქვს.
ასევე აქციონერების ადმინისტრატორების ფინანსური საქმიანობის აქტივობების შესწავლა. BMG-ის პლუსი მათ შორის ისიც არის, რომ მუდმივად გვაქვს შესაძლებლობა გარდა სატელევიზიო ეთერებისა, ჩვენი სოციალური ქსელებით გქონდეს შესაძლებლობა, რომ ჩვენი მაყურებელი იყოს ოპერატიულად საქმის კურსში ყველა იმ სიახლის, რომელიც უკავშირდება ამა თუ იმ მოვლენას, რომელიც რა თქმა უნდა საინტერესო არის საქმიანი ადამიანებისათვის და რაიმე ფორმით კავშირში არის ბიზნესზე, ეკონომიკაზე თუ ფინანსებზე გაკეთებულ ამა თუ იმ განცხადებასთან თუ მოვლენასთან. ვიცოდი ასევე ამ თემასთან დაკავშირებით რომ შენ აუცილებლად მოიკითხავდი პროდუქტებს, რომელიც ტოპ სიახლეებს, რომელიც ჩვენი მაყურებლისთვის ყოველდღიურად ბიზნეს სიახლეებში ვებგვერდიდან ხვდება ხოლმე. ამ შემთხვევაში ჩამონათვალში რომელი სიახლეები მოხდნენ? ანა, ვიცოდი რომ ჩვენი მაყურებელი ამ ინფორმაციითაც დაინტერესდებოდა. შესაბამისად, მე რომ მათ თავი არ შევაწყინა 2019 წლის ყველაზე კითხვადი სიახლეების შესახებ მცირე ვიდეო კოლაჟი ვნახოთ. წლის პირველი კვარტლის მონაცემებით BMG-ის ყველაზე კითხვადი სიახლეებია. 15902 ადამიანმა წაიკითხა BMG-ის სიახლე საქართველოს პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის შესახებ, რომელმაც ხელფასზე უარი განაცხადა და ფრანგული პენსიით ცხოვრება გადაწყვიტა. 15 მილიონი ევროს ინვესტიცია. საგურამოში ფინური სკოლა მოსწავლეებს სექტემბრიდან მიიღებს. იანვარში გამოქვეყნებულ ამ სიახლეს საერთო ჯამში 16099 ნახვა აქვს, რითაც ის მეოთხე ადგილს იკავებს. საქართველოში კაცის საშუალო ხელფასი თვეში 1468 ლარია, ქალის 906 ლარი. ეს ინფორმაცია BMG-ზე 16859 ადამიანმა ნახა, რითაც ის მესამე ადგილზეა. სილქნეტმა 200 მილიონი ამერიკული დოლარის ევროობლიგაციების გამოშვება განახორციელა. ამასთან დაკავშირებით Silk Road ჯგუფის დამფუძნებლის გიორგი რამიშვილის კომენტარი 25571 ადამიანმა წაიკითხა. ყველაზე კითხვადი სიახლე, რომლითაც 31629 ადამიანი დაინტერესდა, ტექნობუმის ახალი სქემა. რითაც პროდუქციის შეძენა განვადებით ბანკის გარეშე იქნება შესაძლებელი. ანა, სანამ შენ და საქმიანი დილის მაყურებელს სულ რაღაც ერთი დღით დაგემშვიდობებით, მანამდე მინდა დაგიტოვოთ ვიდეო, რომელიც უკვე Forbes-ის ყველაზე პოპულარული სტატიების შესახებ მოგუყვება. რომელმა სტატიებმა შეძლო მკითხველის ყველაზე მეტად დაინტერესება, ამის შესახებ მცირე ვიდეო ვნახოთ. 2019 წლის პირველი კვარტლის მიხედვით Forbes-ის ყველაზე პოპულარული სტატიებია. მეხუთე ადგილი ბიზნესის პირადი ასისტენტი. სალომე მეცხვარიშვილის ინტერვიუ კონსიერჟ თბილისის დამფუძნებელთან 4000-ზე მეტმა ადამიანმა ნახა. 2200-ზე მეტმა კი გააზია. ტრადიციულად სოფლიოს ყველაზე მდიდარი ადამიანების რეიტინგით საერთო ჯამში 4000-ზე მეტი ადამიანი დაინტერესდა, ხოლო 3000-ზე მეტმა ის გააზიარა. Forbes-ის მთავარი რედაქტორის ედიტორიალი ან აკლია ან არა 6000-ზე მეტი ნახვითა და 3100-ზე მეტი გაზიარებით მესამე პოზიციაზეა. ნინო ზამბახიძის სიტყვა თეთრ სახლში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტთან შეხვედრისას. ამ სტატიამ 8000-ზე მეტი ნახვა და 5700-ზე მეტი გაზიარება დააგროვა. ქართული უნივერსიტეტების სტანდარტებთან შესაბამისობის შესახებ გამოქვეყნებული მასალა Forbes-ის ყველა დროის ყველაზე პოპულარულ სტატიებს შორის 38000-ზე მეტი ნახვით და 22700-ზე მეტი გაზიარებით მოხვდა. დარწმუნებული ვარ, ინტერესი არც ჩვენს შემდეგ თემას მოაკლდება და ვნახოთ, როგორ იქნება გამოხმაურება მაყურებლების მხრიდან. თბილისისა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტების ოპერატორი კომპანია TAV Georgia საქართველოს 2027 წლამდე პარტნიორად შეარჩია. გაზრდილი ტურისტული ნაკადების ფონზე აეროპორტების დატვირთულობის მნიშვნელობაზე ბევრს საუბრობთ და რიცხვები თავისას მეტყოლებენ. თუმცა დღეს განახებთ იმას, რისთვისაც თვალი აქამდე მხოლოდ ალბათ ილუმინატორის ფანჯრიდან რამდენიმე წუთით თუ მოგიკრავთ და რა თქმა უნდა მოგიყვებით იმაზე მეც, ვიდრე ერთი შეხედვით გარედან დანახული სივრცეა. TAV Georgia-სთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კითხვებია დაგროვებული საზოგადოებაში, რომელიც პერიოდულად იჩენს თავს. ეს ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ინვესტორია ქართული ეკონომიკის, მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული კომპანია, ხო და განსხვავებულ ფორმატში BMG-მ გადაწყვიტა, რომ ადგილზე მოვიდეს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში და გავესაუბროთ TAV-ის ტოპ მენეჯმენტს, მით უმეტეს საუბარია ინფრასტრუქტურაზე. ამისთვის დაგჭირდება ძალიან მნიშვნელოვანი ადგილების და ლოკაციების მონახულება, რომელზეც დარწმუნებული ვარ, ეხლა დაგვხვდებიან მასწავლებლები და დაგვეთვალიერებენ ყველაფერს, რაც ძალიან საინტერესოა.
ბევრი ნაცნობები თუ უცნობები, მაგრამ თავად ქალბატონი თეა. მადლობა, როგორ ზანდები? არა მიშავს თავად. კარგად, დიდი მადლობა. შესავალი გავაკეთე და იმედია რომ ხო, იმედია რომ ეს გიდობაც საინტერესო იქნება და უკვე ადგილზე ვარ. მე ვფიქრობ რომ საინტერესოა და ძალიან საინტერესო უნდა იყოს ეს. კარგი, ვიწყებთ ინფრასტრუქტურით, ყველაფრით თავიდან ბოლომდე, ვიდრე აქამდე მოვედით, გაგვიძეხით, ვიდრე ჩვენი ინტერვიუ დაიწყება. ჩვენ ხავართ თბილისის საერთაშორისო აეროპორტის გაფრენის ტერმინალში, გაფრენის ზონაში და შევდივართ ერონზე და დავიწყოთ აეროდრომით ასაფრენი ზოლი. კარგი ამინდია, ქარი არ არის. ასე რომ გაგვიმართლა ერთის მხრივ. ეხლა ჩვენ ვიყავით ტერმინალში, ეს არის გაფრენის და მოფრენის ტერმინალები და გინდა გაგაცნოთ გელა გოზალიშვილი, ჩვენი ტერმინალის მენეჯერი. ვიმყოფებით აეროდრომზე და აეროდრომის მენეჯერი ბატონი ზაზა გაბათაშვილი და რაც შეეხება კაკო ბარქაიას, კაკო არის ground handling-ის მენეჯერი, უფრო გასაგები რომ იყოს მაყურებლისთვის, ეს არის მიწის ზედა მომსახურება, ყველა ის სერვისი, რითაც ავიაკომპანიები სარგებლობენ თბილისის საერთაშორისო და ზოგადად აეროპორტში. ეს სამი მთავარი ადამიანი, რომელსაც ოპერირება სრულად მიყავს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. საუბარია 1400 ადამიანზე, რომელიც ტავჯორჯიაში არის მთლიანად დასაქმებული. ტავჯორჯიაში არის 1400-1380 ადამიანი არის დასაქმებული თბილისსა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტებში. ეს არის ძალიან დიდი გუნდი. ეს არის ქართული კომპანია, სრულად ხშირად ხდება ეს, ესე ვთქვათ, კრიტიკის საგანი. მწველები გამომდინარე იქიდან რომ აქციონერები არიან ფრანგული კომპანია, რომელიც უმრავლესობას ფლობს აქციების მაჯორიტის და ასევე თურქული კომპანია უმცირესობაში. მენეჯმენტში რამდენია თეა? მენეჯმენტში დღესდღეობით ტოპ მენეჯმენტში არის 2 ადამიანი უცხოელი და სულ ექსპატი ყავს 5 ადამიანი. ამ თემ კომპანიაში 1400 ქართველი მუშაობს და ეს 3 ადამიანი არის ასევე მთავარი ის ხელმძღვანელები, რომლებზეც რომ არის ეს აეროპორტი. კი, ნამდვილად ეხა გავაგზავნე. ეს არის აეროდრომი, როგორც გითხარით, აეროდრომი შედგება თვითმფრინავების სადგომები, სამოსლო ბილიკები და ასაფრენ-დასაფრენის ზოლი. დღესდღეობით თბილისის საერთაშორისო აეროპორტში გვაქვს 57 თვითმფრინავის სადგომი და გვაქვს ასევე სასიხარულო ნიუსი, რომელსაც პირველად ვამბობ, ესე თქვენთან, ეს არის 5 ახალი სადგომი, რომელიც დაემატება წელს თბილისის საერთაშორისო აეროპორტს და ჯარში უკვე ორთვეში და ნებართვას ველოდებით დავიწყებთ მშენებლობას და რეალურად თბილისის საერთაშორისო აეროპორტში გვექნება 62 საჰაერო ხომალდის სადგომი. ეს დაახლოებით აი ამ 5 სადგომის დამატება კომპანიას რა ინვესტიცია თუ დაუჯდება უხეშად? 5 სადგომი გვიждდება 8 მილიონი, რომელიც იქნება დამატებით ამ პერიოდში ინვესტირება. განხორციელდება ეს ინვესტიცია ივნისის ბოლომდე და ივნისის ბოლოსთვის უკვე ჩვენ გავხსნით ახალ ხუთს. როგორც ხედავთ, აი სადაც ვდგევართ, ეს სამოსლო ბილიკიც 2016 წელს ასევე რეაბილიტაციის ფარგლებში 4 სამოსლო ბილიკი და ეს ზოლი მთლიანად თავიდან ბოლომდე გაკეთდა და არის ფაქტიურად ახალი. ხშირად ეს ასევე ასაფრენ-დასაფრენის ზოლი ხდება რაღაც კრიტიკის. ხო და ძალიან მინდა რომ ეს ყველაფერი ახლოდან შეგიძლიათ თუ იპოვით 1 სანტიმეტრიან ორმოსაც ვერ იპოვით, გარწმუნებთ, თუ იპოვით, რა ვიცი, შეგიძლიათ თავიდან ბოლომდე 3000 მეტრია მოქმედი ასაფრენ-დასაფრენის ზოლი. ამ ინფრასტრუქტურიდან გამომდინარე, თეა, რომელსაც ვქნით აქ რეალურად იმ გეგმიდან გამომდინარე, რაც ტავჯორჯიას აქვს დასახული. რა არის ის უახლოესი ლიმიტები და ზღვრები, რაზეც აპირებთ ასვლას? იცით რა, ყოველწლიურად დიდ სურათს უყურებთ, იმიტომ რომ უყურებთ ეკონომიკას, მგზავრების ტრაფიკს, ტურიზმს. რა თქმა უნდა, აეროპორტი არის სწრაფად მზარდი, ესე ვთქვათ, ბიზნესი, თვითონ ეს ავიაცია და აეროპორტიც რა თქმა უნდა ერთ-ერთი მთავარი კომპონენტია ამ სფეროში და ამ ბიზნესში. რა თქმა უნდა, ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ის ზრდა, რაც ბოლო წლებში არის დაფიქსირებული და საკმაოდ დიდი ზრდა. შესაბამისად, ეს საჭიროებს ინფრასტრუქტურას და ჩვენ მზადყოფნაში ვართ, როგორც გითხარით, 5 ახალი სადგომი კეთდება, ასევე მზად ვართ კიდევ დამატებითი ინვესტიციებისთვის. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ის 60 მილიონი დოლარი ინვესტიცია, რაც ბოლო 3 წლის განმავლობაში განხორციელდა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში, სრულად მოიცავს ასაფრენ-დასაფრენ ზოლს, სამოსლო ბილიკებს, ახალ მოფრენის ტერმინალს და ახალ სადგომებს, რომელიც ახალი მოფრენის ტერმინალთან ერთად, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გაკეთდა. საშუალოდ დღის განმავლობაში 150 რეისამდე სრულდება გაფრენა-მოფრენა ჯამურად და 24 საათში 24 საათში და რამდენი რეისი
რეისი? 150 რეისამდე, ანუ 130-დან 150 რეისამდე. და თავმარო დაიწყო რამდენი იყო თემაში? 2005 წელს იყო 520.000 მგზავრი, რითაც დავიწყეთ და დღეში სრულდებოდა 7-10 რეისი და სულ 12 ავიაკომპანია დაფრინავდა. დღესდღეობით 60 ავიაკომპანია რეგულარულ რეისებს ასრულებს და ეს ციფრი, ანუ რეისების იზრდება ზაფხულში და შედარებით მცირდება უკვე ზამთრის სეზონზეც კი საკმაოდ დატვირთული აეროპორტი და როგორც გითხარით, დღეში 130-დან 150-მდე რეისი სრულდება. კი, ეს ძალიან დიდი დატვირთვაა თბილისის აეროპორტისთვის, მაგრამ ინფრასტრუქტურა ჯერჯერობით ხელს გვიწყობს. მეორე ასაფრენ-დასაფრენი ზოლის საჭიროება ამ ეტაპზე არ დგას და ერთი ზოლით, ესე ვთქვათ, უნკლავდებით ამ ყველაფერს. ავიაკომპანიები, რომლებიც აქ ოპერირებენ და ფუნქციონირებენ, რეალურად მათი აუდიტები, გარდა იმისა, რომ შემოდის სახელმწიფო სტრუქტურები და რაღაცა მათი აუდიტები რას ნიშნავს? ყველა ავიაკომპანია, რომელიც აქ ფუნქციონირებს, წელიწადში ორჯერ ახდენს აეროპორტის აუდიტს. ყველა ახალი ავიაკომპანია, აი Air France, რომელიც ახლა შემოვიდა ბაზარზე, ხო, Air France-ის მოსამზადებელი პერიოდი იყო თითქმის 1 წელი. ამ 1 წლის განმავლობაში, განსაკუთრებით ბოლო 6 თვის განმავლობაში, ალბათ 10-ზე მეტი სხვადასხვა სახის აუდიტი შემოვიდა და ეს როგორც აეროდრომის მხარე, ასე უსაფრთხოების კუთხით, ასევე პერსონალი გადამზადება, ანუ ყველაფერი მოწმდება. ყველა ავიაკომპანია, რომელიც შემოდის, იწყებს ახლა ინდიგო შემოდის, ხო, ინდური ავიაკომპანია, რომელსაც ყველა ველოდებით მთელი ქვეყანა, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად ახალი ბაზარი, აბსოლუტურად ახალი სიტყვა ქართულ ავიაციაში, რომ ინდური პირდაპირი რეისი იქნება დელი-თბილისი. ისინი უკვე 6 თვეა, აი ახლა 6 თვე ამოწმებენ ყველაფერს. ვერასდროს არ მოვიდგენდი აქ თუ ამოვშდებოდი, ძალიან მაგარია. ეხლა ჩვენ ახალ სადგომებზე ვიმყოფებით ბეტონის, აი აგერ ხედავთ თქვენ თვითონ ეს ყველაფერი 2017 წელს ტერმინალთან ერთად გაკეთდა. ახალი მოფრენის ტერმინალთან ერთად ეს სადგომები, ეს არის ბოლოს 3-4 წლის განმავლობაში რამოდენიმე ერთეული მინდა გაჩვენოთ. ეხლა ის ტექნიკა, რაც ჩვენ შევიძინეთ და რაც ჩვენ შევიძინეთ და რასაც თქვენ აქ ხედავთ, იმიტომ რომ მთლიანად ამაზეა საუბარი. აი ეს ტექნიკა რაც არის, ზოგადად მინდა გითხრათ, რომ დღესდღეობით თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ყავს 220 ერთეული სპეცტექნიკა. რეალურად რასაც აქ ხედავთ, ეს არის რამოდენიმე სპეცტექნიკა ჩვენი, რომ მინდოდა მეჩვენებინა, რომ ეს არის ყველა ახალი ბოლო წლების განმავლობაში შეძენილი ტექნიკა, როგორც ხედავთ, ძალიან უცნაური ესე ვთქვათ სახის მანქანა და ანადგარებია და მინდა გითხრათ, რომ თითოეულის ფასი, აი მაგალითად ეს 300.000 ევრო, 500.000 ევროდან იწყება, ეს არის ძალიან ძვირადღირებული ტექნიკა. ახალი ტრაფი, ეს ახალი შემოსულია, რამოდენიმე კვირის სულ და ასე რომ შეგიძლიათ, აი ნახეთ, საფეხურებიც კი ახალია. მოდი აქედან რომ აგვიხსნამ, მათ შორის ახალი მოფრენის ტერმინალიდან დაწყებული ტექნიკა გასაგებია. რეალურად სადა ვარ და აი ამ განახლებული სიტუაციის შემდეგ. აბსოლუტურად ყველაფერი არის განახლებული. ეს სადგომები, რაზეც ვიმყოფებით, წინ ხედავთ განახლებულ ავტოსადგომს, რომელიც ასევე ამ ინვესტიციის ფარგლებში ახალ ტერმინალთან ერთად და დღესდღეობით 1000 მანქანაზე გათვლილი კარ-პარკი გვაქვს თბილისის აეროპორტში. ეს ახალი მოფრენის ტერმინალი, ეს ყველაფერი, რასაც ხედავთ, ასფალტი, ხედავთ, რომ გზები, ეს სამიმოსლო გზები თვითონ ტექნიკისთვის არის აბსოლუტურად განახლებული, ასევე ხიდი ამ ახალ ტერმინალს მოფრენისას აქვს ორი გამოსასვლელით ხიდი, ანუ ფაქტიურად ესეც ახალია, აქამდე არ ყოფილა თბილისის აეროპორტში და გვაქვს ძალიან ლამაზი აეროპორტი. დღესდღეობით ეს აეროპორტი აკმაყოფილებს იმ მგზავრთა რაოდენობას, რაც გვაქვს. იმ ნაკადს. ხო, იმ ნაკადს, აქედან შეიძლება პატარა ჩანს, მაგრამ აბსოლუტურად საკმარისია. ჯამში რა ფართობზეა საუბარი? 27000 კვადრატულია ორივე ტერმინალი ერთად. დიახ, 27000 კვადრატულია და გათვლილია ეს აეროპორტი რეალურად არქიტექტურულად 4.5 მილიონამდე მგზავრს მოემსახურება. მაგრამ თვითონ მუშაობის პროცესში არქიტექტურულ კაპაციტეტს, ანუ არქიტექტურულ გამტარუნარიანობასა და რეალურ გამტარუნარობას შორის არის განსხვავება. იმიტომ რომ იმ სლოტ მენეჯმენტით რეისების სწორი გადანაწილებით ჩვენ შეგვიძლია 5.5 და შეიძლება 6 მილიონ მგზავრსაც კი მოემსახუროთ. ეხლა იცი მრჩევა მთავარი კითხვა და ამიტომ გთხოვეთ, რომ ნახოთ ადგილი, რომელიც ასევე საჯილდოო ფასავით იყო ქცეული თემა ტრანზიტთან დაკავშირებით. ანუ რეალურად ის საშუალებები არის თუ არა იმ პოტენციალიდან გამომდინარე, რომელიც განსაკუთრებულად მიმზიდველს გახდის თბილისის აეროპორტს და მოარული ხმები, რომ სატრანზიტო არეა
არ არის არ არსებობს, არა, მარტივად არ არსებობს. ეს ისე იგივე თემაა, პირები, როგორც ასაფრენზოლზე დიდი ორმოები, იქ ხო დახვდა ხა კიდე ძალიან უცნაურია რომ ამ სფეროში ვინც მუშაობს, ვისაც შეხება აქვს აეროპორტთან, არ იცოდეს რომ სატრანზიტო ზონა არის თუ არა აეროპორტში, ეს სიცხვილიცაა. მაგალითად ჩამოფრინდით ჩვენ ახლა ერევნიდან და გავიაროთ ის გზა და მივფრინავთ პარიზში. შემოვედით, საზღვარი არ უნდა გავიაროთ, საზღვარზე არ შევდივართ და მივდივართ. ანუ ეხლა გამოვიარეთ ჩვენი ბორტიდან და მივდივართ პირდაპირ. ბორტი ეხლა დგას. ანუ ეხლა გავივლით სატრანზიტო გზას. ტრანზიტი, ტრანსფერი. პირდაპირ წერია ეს პირველი მაჩვენებელი, რაც შეგიძლიათ რა. რითიც უკვე დაკვალიანდება მგზავრი. კარგი, წავედით. აი ხედავთ უკვე მოვედით იმ ადგილას. ტრანზიტი დესკი, აი ჩვენი თანამშრომელი ნათია ეხა აქ აგვიხსნის. ნათიას წყალი აქვს გამზადებული. ნათიას წყალი აქვს ჩვენთვის მე მგონი გამზადებული. ნათია, მადლობა გამარჯობა. ამბობენ რომ ტრანზიტი არ არისო. თბილისის აეროპორტში. ხშირად ყავს მსახურებით აკავს შემდეგ ზემოთ გაფრენის დარბაზში. აი ჩვენ ჩამოვფრინდით ერევნიდან ახლა მე და გიორგი ჯორჯიან ეირვეის რეისით და მივფრინავთ პარიზში. ჩვენ მოვედით, უთხარით თავის წარმომადგენელს, მაგრამ აირზენას შემთხვევაში ეს მინდა აუცილებლად აღვნიშნო, რომ აირზენა თვითონ ემსახურება თავის მგზავრებს, ground handling-ს, ანუ თვითონ იკეთებს. შესაბამისად, აქ შეიძლება არ იყოს ნათია და იყოს ჯორჯიან ეირვეისის ნებისმიერი თანამშრომელი. ამას მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ მოვედით და ვეუბნებით, რომ ჩვენ მივფრინავთ პარიზში, ვაჩვენებთ boarding pass, თუ ეს გვაქვს, ვაჩვენებთ პასპორტს და შეგვიძლია გადავინაცვლოთ უკვე. ესე გამოდივარ. აი ესე უწევს ყველას გამოსვლა. ან ეს არის ის გზა, რასაც გადის ტრანზიტი. ეს შემოვედით ახლა ჩვენ. ეს არის საავიაციო უშიშროების პუნქტი, რომელსაც დაცვის პოლიცია თბილისის აეროპორტის შემთხვევაში ან დაცვის პოლიცია აკეთებს ამ საქმეს. ჩვენ ჩვეულებრივად გზავრი თუ ჩანთა აქვს, ამ ჩანთას ატარებს აქვს, თუ ჩანთა არ აქვს, თვითონ გადის და ჩვენ შეგვიძლია ახლა გავიაროთ ჩვეულებრივად გამგზავრების ზონაში. მე უკვე ხარ, მოდიხარ საერთო განკარგულებაში, იქ საიდანაც ყველანი ჩვენ მიფრინავთ ხოლმე, გასაგებია. ჩვენ ვართ ახლა გამგზავრების ტერმინალში. რეალურად ჩვენ გამოვიარეთ უპრობლემოდ ის გზა, რაზეც ტრანზიტ მგზავრები გადიან. აქ არის ყველა ის ინფრასტრუქტურა, რაც ჭირდება მგზავრს, რომ დაისვენოს duty free მაღაზიები, კვების ობიექტები და ვფიქრობ, რომ ძალიან კომფორტულად გაატარებს იმ 2 თუ 3 საათს, რომელიც შემდეგ რეისამდე მოუწევს ლოდინი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. მეკაბაცი გადაცემა განმეგვზობთ საქმიანი დილის ეთერს და დღეს უბრუნდებით კვლავ რეგულაციების თემას, რომელიც საბანკო სექტორს 1 იანვრიდან შეეხო. რეგულაციების გავლენა, ეფექტი და მისი ბედი ჯერ კიდევ მათ ამოქმედებამდე იყო კრიტიკის მიზეზი. ამ მოქმედებზე კიდევ ერთხელ ისაუბრეს ეკონომიკის და ფინანსთა მინისტრებმა მთავრობის სტრატეგიაზე, რომელიც ფუნდამენტურად არ შეიცვლება, თუმცა გადახედვის პერსპექტივა რამდენიმე თვეში შეიძლება გაჩნდეს. შეცვლიან თუ არა მათ და როგორია ამ დროის მონაცემებით რეგულაციების გავლენა და ეფექტი ბაზარზე. გიორგი კაპულაძესთან, საზოგადოება და ბანკების გამგეობის თავმჯდომარესთან გავაგრძელებ საუბარს. გიორგი, გამარჯობა, მოგესალმები. მიხარია რომ ხარ ჩვენთან ერთად დილიდან. მიუხედავად იმის, რომ ფინანსთა მინისტრმა ისაუბრა, რომ მისი პოზიციები განსხვავებული იყო ეროვნული ბანკის პოზიციებთან და ის თვლის, რომ გარკვეულწილად შესაძლებელია ის რეგულაციები, რომელიც არსებობს, ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ ჯერ არ არის საკმარისი მონაცემები, თუმცა ფუნდამენტურ ცვლილებას იმ რეგულაციების, რომელიც 1 იანვრიდან ამოქმედდა, გიორგი ქობულია არ პროგნოზირებს და არც ამასთან დაკავშირებით განცხადებას არ აკეთებს. ის მხოლოდ ამბობს, რომ მაღალშემოსავლიანი ადამიანებისათვის შეიძლება გადაიხედოს რუსტებული PTA კოეფიციენტი, რომელთაც უფრო მეტის, თქვათ, შემოსული თანხიდან სესხის მიმართებად გაცემა არის შესაძლებელი. შენი ინფორმაციით, რომელიც თითქმის თლიან საფინანსო სექტორს უყურებ, დღეს რა რეალობა დადგა ამ რეგულაციების ამოქმედებიდან უკვე აპრილის 15-ისათვის ბაზარზე? ხო, სრული მონაცემები როცა გვექნება და ახლა ვთქვათ 2 კვარტლის მერე უფრო ადვილია ალბათ იმ შედეგად დადებითი ან უარყოფით ეფექტზე ამ რეგულაციის, თუმცა ფაქტია რომ ამ რეგულაციამ უკვე შეუქმნა პრობლემა ბიზნესის იმ სექტორებს, რომლებიც საკუთარ პროდუქციას ყიდიდნენ საბანკო სესხის დახმარებით, იქნებოდა ეს განმავლობა თუ იპოთეკური სესხი, თქვათ, სამშენებლო ბიზნესის შემთხვევაში და უკვე გაჩნდა, თქვათ, დაიწყო წუწუნი ბიზნესმენების. მე ძალიან მიკვირს წინასწარ რატომ არაფერს არ ამბობდნენ ესენი, რადგან ჩემი აზრით მოსალოდნელი იყო მსგავსი შედეგი მათი ბიზნესისთვის მით უმეტეს და მე მგონი არავის ისე იმდენი ლობისტი არ ყავს პარლამენტში, როგორც სამშენებლო ბიზნესს და მე მგონი მათაც შეეძლოთ გარკვეულად ზემოქმედება მოეხდინა, თქვათ, პოლიტიკურ გადაწყვეტილებას. მე მესმის, რომ ეროვნული ბანკის გადაწყვეტილება სასურველია, რომ იყოს პოლიტიკისგან შორს და ეკონომიკურ საფუძვლებს ემყარებოდეს, თუმცა ფაქტია, რომ პარლამენტს გარკვეული როლი და მმართველმა ძალამ ითამაშა გარკვეული როლი ამ ახალი რეგულაციების შემოღებაში, მით უმეტეს, როდესაც ეს მთელ საფინანსო სექტორზე გავრცელდა ერთიანად. ახლა როგორც ჩანს, დაინახეს ის უარყოფით შედეგი, რაც შეიძლება ვიღაცისთვის მოსალოდნელი იყო და ვიღაცისთვის მოულოდნელი, მაგრამ ფაქტია, რომ უარყოფით შედეგი არის და მოკლევადიან პერსპექტივაში ამ უარყოფითმა შედეგმა შეიძლება სამომავლოდ თუნდაც რაღაცა მოაზრებითი კარგი მიზნები და იდეები იმდენად გააფუჭოს, რომ ბოლოში რაღაცა კარგი იქნება, აღარც დაგვაინტერესოს იმან, იმდენად გააფუჭოს ამ რეგულაციამ მოკლევადიან პერსპექტივაში. პოლიტიკურად, ასე ვთქვათ, განცხადებები რაც გაკეთდა, რომ მიდგომა არ შეიცვლება, ანუ ის რომ თქვა ყველაზე მოწყვლადი ფენებისთვის ჭარბვალიანობის პრობლემა არ გაჩნდა, ეს მიდგომა თქვა პოლიტიკურ ნაწილში რჩება, მთავრობის წევრებიც აცხადებენ, მაგრამ აი შეიძლება გადაიხედოს ერთ-ერთი პირველი, რაც ასე ვთქვათ, ყველა მხრიდან მოდის იდეა და ინიციატივა არის, რომ აი იპოთეკურ ნაწილში სამშენებლო და კრედიტი ამ ნაწილს შეიძლება შეეხოს. ანუ რამდენად შეცვლის ეს რეალურად მდგომარეობას, თუ მხოლოდ შეეხება მაღალშემოსავლიან სეგმენტს, ვინც იღებდა თქვა იპოთეკურ სესხებს. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, როგორ იღებენ პოლიტიკოსები გადაწყვეტილებას. თუ იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილება მიისაღები, პოლიტიკოსები ამ გადაწყვეტილებას მიიღებენ საზოგადოებრივი აზრის გათვალისწინებით და საზოგადოებრივი აზრი არის ერთადერთი, რამაც შეიძლება შეაცვლევინოს, ну გარდა მათი ხელმძღვანელის აზრისა, რა თქმა უნდა, რომელიც შეიძლება ხშირ შემთხვევაში ხალხის აზრს არ დაემთხოს. როგორც ჩანს, ეს რეგულაციები, რომელზეც საუბარიც ეროვნულ ბანკთან ერთად დაიწყო თავის დროზე ფინანსთა მინისტრმა მამუკა ბახტაძე, მოდიოდა მაინც ბიზნეს ივანიშვილისგან, ჩვენ გვახსოვს მისი ცნობილი ინტერვიუ, სადაც საუბრობდა, რომ ორმა ბანკმა შეჭამა ქვეყანა თუ გაყრიფაო. როგორც ჩანს, იმდენად ძლიერი იყო ეს გზავნილი თავიდანვე მართველი გუნდის მიმართ, რომ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება შინაგანად ეწინააღმდეგებოდნენ, ძალიან გაუჭირდა თუნდაც ახალ მოსულ მინისტრებს, მაშინ ახალ ფინანსთა მინისტრს ვანო ჭავარიანს და ქობულიას ეკონომიკის მინისტრს გადაწყვეტილება მიღებული იყო უკვე მაშინ ისინი. ამას ვამბობ ზუსტად და შესაბამისად. მე როს გიორგი, პოლიტიკოსებმა პარლამენტარმა მათ შორის შეთავაზება ერთგვარად უბიძგეს ტექნიკის მაღაზიებს,
მაგალითად რომ შიდა განმარტებები გაეკეთებინათ ან განხილვების სერვისი გაეაქტიურებინათ. ხო, მაგრამ ეს არ არის შევთანხმდეთ, ეს თანხის გასესხება არ არის ტექნიკის გამყიდველი საქმე რეალურად. თუმცა აკეთებენ, ეხლა ხო, აპირებენ, მესმის რომ აპირებენ, როგორ გამოვათ ეს საკითხი, მე მას წარწერები რამდენად ქმნის რეალურად ეს საფინანსო სექტორში და ზოგადად აი ამ დარგში პრობლემას, როცა უკვე ისეთი ბიზნესები თუ ისეთი ადამიანები აქტიურდებიან იმ პროფილით, რომელიც მათი საქმე ამ დრომდე არ ყოფილა, იმიტომ რომ ხა თავისთავად ისინი ისეთი ფინანსური განათლებით ვერ იქნებიან, ხო, როგორც ვთქვათ ეს ბანკებია თუ სხვა საფინანსო ორგანიზაციები. რა პრობლემა შეიძლება შექმნას ამ ბაზარზე ჯამში და სად პოულობენ გამოსავალს ადამიანები, ვისაც სჭირდება, ხო, რაღაცა თავად. ანუ შენახსენე ძალიან კარგად რომ ეს არ არის მათი საქმე. ამას ვსაუბრობ ჩვენს, რომ არ არის ეს თქვა სხვა პროფესიის არის, სხვა გამოცდილება აქვს. ბანკებში და თუნდაც მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში ამის აწყობილი სისტემა არსებობს, ტექნიკურიდან დაწყებული ადამიანური რესურსით გამართული. ანუ მათაც მოუწევთ თქვა ან დაქირავება და ხარჯი მათთვისაც მაინც გაიზრდება თავისთავად შიდა განმარტების შემთხვევაში. თუმცა რადგან ამ რეგულაციებმა ძალიან დაარტყა, მათ უწევთ უკვე ყველაფერზე წასვლა. ფაქტია, სხვა გზა უბრალოდ არ რჩებათ, იმიტომ რომ მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ როდესაც ვებრძვით ჭარბვალიანობას, ხო? და ეს მაღაზიები სიტყვაზე გასცემენ სესხებს, ხო? ანუ ვიზე უნდა გასცენ? ალბათ ისეთ ადამიანებზე, ვისაც ბანკი არ მისცემს სესხს, ხო? ანუ ავტომატურად ვიღებთ მაინც პრობლემურ სესხებლებს საბოლოო ჯამში. ხო? ანუ როგორ ვამა, მესმის რომ ისეთი უბრალოდ ვერ იქნება ისეთი მასშტაბური როგორც იყო თქვა საბანკო განმარტებები ან თუნდაც ონლაინ სესხებისნაირი მასშტაბური გამსესხებელი ვერ გამოჩნდება ბაზარზე. თავისთავად ვერც ერთ ტექნიკის მაღაზია ამ ნიშას ვერ დაიჭერს მთლიანად. კიდევ ერთ ძალიან საინტერესო შეფასება ქონდა სხვათა შორის გიორგი ქობულიას კვირას Forbes კვირას ეთერში საუბრისას ის მან თქვა ის რაღაც რომ როცა რეგულაციები შემოვიდა ჯერ არ არის მოსახლეობა ინფორმირებული და ეს პირველი 2-3 თვის თქვა პრობლემური თვეების ნაწილი არის მათ შორის იმ გავლენით განპირობებული რომ ჯერ ხალხმა არც იცის შეუძლია თუ არა სესხი აიღონ და როგორი ფორმით შეუძლია აიღონ. რამდენად შეიძლება ესეც იყოს მიზეზი მათ შორის იმის რომ არ ასეთი მასშტაბური იყო კლება წინა თვეების და ფაქტია რომ იყო. რა თქმა უნდა, რიცხვების გვეუბნება რომ კლება გარკვეული არის გაყიდვებში, საბანკო პორტფელი, სამხარებო საბანკო პორტფელი, ანუ საცალო პორტფელი ზრდის ტემპს ანელებს, ისეთი ზრდა ვეღარ არის როგორც თქვა წინა წლებში და აქ მნიშვნელოვანია ის რომ კომუნიკაცია ამ რეგულაციებთან დაკავშირებით ჩემი აზრით თავის დროზე სწორად არ მოხდა. მოსახლეობა მე თქვენ ეთერშიც ბევრჯერ მithქვამს რომ მოსახლეობა ამის შესახებ გაიგებს როცა მივა ბანკში. და საბანკის წარმომადგენელთა თქვა მაღალ ტექნიკის მაღაზიაში განოდებას. იმიტომ რომ მოსახლეობამ არ იცოდა, ფაქტობრივად უმრავლესობამ სამწუხაროდ არ იცოდა რომ მათ ეს არ დაუმტკიცებდნენ, იმიტომ რომ ადამიანს იგივე ანაზღაურება აქვს, იგივე საკრედიტო ისტორია აქვს, მიდის და უცებ უარს ეუბნებიან. მის ეს წარმოუდგენელი შეიძლება ყოფილიყო, მანამ სანამ სწორედ არ მივიდა. და რაც უფრო მეტი ადამიანი გაიგებს ამ რეგულაციების შესახებ და რაც უფრო მეტი მივა, უკვე ყოფილება ჩემი აზრით უფრო გაიზრდება და შემდეგ უკვე პოლიტიკოსებს მოუწევთ ჩემი აზრით გარკვეული უკან დახევა ამ რეგულაციების და სავარაუდოდ მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ეროვნულ ბანკზე ეს პოლიტიკური პროცესები არ ახდენდეს ზეგავლენას, მაგრამ ესე მარტივად ვერ ჩაივლის. ეს ამბავი მოუწევს ეროვნულ ბანკსაც საზოგადოებრივი აზრის გათვალისწინებას. შენ ამ თემაზე საუბრისას ხახსენებდი ხოლმე მათ შორის იმ რისკებს, რომელიც უკავშირდებოდა მევახშეების გააქტიურებას. ეს დრო იყო საკმარისი იმისათვის, რომ მათ შორის ის, რასაც შენ პროგნოზირებდი, რაიმე ფორმით დარწმუნებულიყავი შენი პროგნოზების სიმართლეში, ან იმაში, რომ რეალურად მოახერხეს ეროვნული ბანკი უპირისპირებდა ხოლმე ამ კითხვას ეროვნულმა ბანკმა იმის გაკონტროლება, რომ მათ შორის მათაც უწევთ რაღაც ლიცენზიების აღება, ანუ რომ ამით გაეკონტროლებინა რეალურად ბაზარზე ასეთი პირების მომრავლება. ძალიან რთული ეს არის ჭრილოვანი ნაწილი ეკონომიკის მევახშეები. მე არ ვარ წინააღმდეგი ზოგადად ან ფულის გასესხების თუნდაც ფიზიკური პირების მიერ. უბრალოდ ეს უნდა იყოს რა გარკვეულ ჩარჩოებში მოქცეული და ის რომ ადამიანზე მეძე ვერ გაასესხებს ერთი ფიზიკური პირი, უბრალოდ კი გაასესხებს, მაგრამ მე ეროვნულში უნდა დაგირეგისტრირე, რაც დიდი ეჭვი მაქვს, რომ საერთოდ არ არის მის სურვილი, რომ სადმე დარეგისტრირდეს. 100000 აქვს კიდე გადასახდელი გადაემსა რეგისტრაცია ჭირდება და რა თქმა უნდა, ეს კიდევ უფრო გააძვირებს ცეცხლზე, ხო, პროცესს ძალიან მარტივია. უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი პრობლემატური სექტორი საფინანსო სექტორში მთლიანად არის სწორედ მევახშეები. ჩვენ ყოველწლიურად ვატარებთ კვლევას და ვთხოვთ ინფორმაციას ახსნილების ბიუროს, რომელშიც ვსწავლობთ დასაკუთრებული უძრავი ქონების რაოდენობას და
და ასევე ვის სასარგებლოდ ხდება ამ უძრავი ქონების დასაკუთრება. და ყოველ წელს დაახლოებით 9 თუ მეტი არა უძრავი ქონების დასაკუთრება ხდება, უძრავი ქონების 9-ის დასაკუთრება ხდება კერძო მევახშეების მიერ, ფიზიკური პირების მიერ და გაცილებით ნაკლები 1% იყო ბანკების 2018 წელს რამდენად? ხო, ანუ ძალიან მცირეა, შეიძლება ერთი რიცხვებში არ მიდის, შეიძლება ფაქტობრივად 9 მოდის ფიზიკურ პირებზე. ანუ ბანკები, რომლებიც გაცილებით მეტ უძრავ ქონებას იდებენ, გირავს, თქვა იპოთეკით ვირთავენ, გაცილებით მეტ ცესხს გასცემენ, გაცილებით ნაკლებ უძრავ ქონებას უხიდიან ადამიანებს თუ იურიდიულ პირებს. ეს ინტერესების თემაც არის, თქვა ვის რა ინტერესებს. ხო, ანუ ბანკის ინტერესი მესმის რომ არ არის ხო უძრავი ქონების დაპატრონება, არამედ მისი ინტერესი არის ცესხზე მომსახურება და მევახშის ინტერესი შეიძლება ხშირ შემთხვევაში იყოს უძრავი ქონების დაპატრონება და ეს ისო პრობლემად რჩება. ახსენე რომ უკან დახევა, ასე ვთქვათ, შეიძლება მოუწიოს მთავრობას რაღაც პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება. რა არის ეს გონივრული, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება რა იქნება შენი შეფასებით? ერთია რომ თქვა პასუხისგებლობა მთავრობამ აიღოს საკუთარ თავზე რომ ჭარბვალიანობა აღარ იყოს ქვეყანაში, ხა ეს ერთი სწორია თუ არასწორია, ეს ყველას თავისი აზრი აქვს, მაგრამ ეს პასუხისგებლობა აიღო. აი ეს გონივრული უკან დახევა რა უნდა იყოს, რა უნდა უკნეს ამ რეგულაციებს, როგორ უნდა შეადგინოს? ხო, თან დიდი ნაწილი რეგულაციების არის ეროვნული ბანკის, თქვა პრეზიდენტის ბრძანებულებით და იქ დებულება გამოიცა სპეციალური, ანუ საკანონმდებლო ცვლილების დონეზე ეს შეეხო სამოქალაქო კოდექსის შესატან და მთლიანად საფინანსო სექტორს რა თქმა უნდა, თუმცა მაინც ბურთი უფრო ეროვნული ბანკის მხარეს არის, მაგრამ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ შესაძლებელია თუ დაინახავენ პოლიტიკოსების და მათ შორის ეკონომიკური გუნდის თუ დაინახავს მნიშვნელოვან პრობლემებს, ისინი დაიხევენ უკან. რა შეიძლება იყოს? ეს შეიძლება იყოს იგივე ანუ ყოველთვიური გადახდის კოეფიციენტის ზრდა, შეიძლება იყოს ზრდა იმ აი რომ დღეს არის რომ 25%-ზე მეტი ზედამხედველო კაპიტალის არ უნდა ქონდეს გაცემული ისეთ მცესხებლებზე, რომელთა ისტორიის კერა და რომელთა გადახდის უნარიანობის დამტკიცება ვერ ხერხთ, ანუ რომლებსაც უბრალოდ ხელფასი ბანკში არის ხართ, მაგრამ ესეთი ადამიანები შეიძლება იყოს ძიძები, ტაქსის მძღოლები, რომლებიც სიტყვაზე ვერ ადასტურებენ საკუთარ შემოსავალს, მაგრამ რეალურად ეს შემოსავალი აქვს და ამ მიმართულებითაც ის ცვლილება, რაც დაგეგმა ფინანსის სამინისტრომ 1%-იანი გადასახადი აქვს ბრუნვაზე, მცირე მეწარმეებს და დიდ მეწარმეებს. ამ რეფორმამ რამდენად გამოიღო შედეგი არ ვიცი, ძალიან საინტერესოა ფინანსთა სამინისტრო თუ მიაწოდებს საზოგადოებას ინფორმაციას, მაგალითად წინა წლის იგივე პირველი ივლისიდან, აი რამდენი დაარეგისტრირდა და ეს აი ჩრდილოვანი სეგმენტი რო დავარქვით, ხო, ეკონომიკის, აი რამდენი გადმოვიდა ნათელში ესე დავარქვათ, ხო? და რამდენი დაფიქსირდა, ხო? ანუ რამდენმა დააფიქსირა საკუთარი შემოსავალი. ადამიანები სამწუხაროდ ამას უყურებენ უნდობლობით, რადგან რეალურად რეფორმების და რეგულაციების განხორციელებას სჭირდება ძალიან ძლიერი მხარდაჭერა საზოგადოების მხრიდან, რომელიც ეს შეიძლება ვიღაცამ უარყოს, მაგრამ მართლ გუნდს დღეს ის მხარდაჭერა არ აქვს, რაც სჭირდება ძირეული ეკონომიკური რეფორმების განხორციელებას და ხშირ შემთხვევაში შეიძლება ძალიან კარგი ნაბიჯიც მოსახლეობის მხრიდან აღქმული იყოს უარყოფითად, რადგან ეს არის უკვე განწყობები, ეს უკვე ცალკე პოლიტიკური სტრატეგიის თემა. მადლობა გიორგი. მეორე კვარტალის შედეგებსაც და ხო, სტატისტიკა დღესაც საინტერესოა, მაგრამ იანვრის და თებერვლის თქვა პრობლემატური თვეების პრობლემაც შეიძლება. ხო, იანვარი ისედაც პრობლემატურია, კი არა, უბრალოდ მანამდე აიღო ბევრმა სესხი მოასწრო, ვინც გაიგო მოასწრო. რამაც მათ შორის დოლარიზაციის კოეფიციენტზეც იქონია გავლენა, იმიტომ რომ ბევრამეზე იქონია ზეგავლენა იგივე ვალუტის კურსიც შეიძლება ირიბის ზეგავლენა ამის. უძრავი ქონების ნაწილს თუ გადავხედოთ, შარშან ძალიან აქტიური იყო ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით ბოლო დინი როცა იყო რეგულაციები ძალიან ბევრი სესხი გაიცა და ბევრმა ადამიანმა ისარგებლა. მაგრამ რამდენიმე თვე კიდევ უნდა დავაკვირდეთ და ასეთი არის მთავრობის პოზიციას, რომ ჯერ უნდა ნახოთ რიცხვები და თავარი ბევრი არ გაგუჭდეს. საკვირვება იქით იყოს და ჩვენს გარშემოც რა ხდება ალბათ ვხედავთ და შესაბამისად იქიდან გამომდინარე რაღაც პატარა დასკვნების გაკეთება შეგვიძლია. მადლობა გიორგის. კიდევ არაერთხელ უბრალოდ ვისაუბრებთ ალბათ ამ თემაზე. გიორგი კაპულაძე, საზოგადო და ბანკების გამგეობის თავმჯდომარის მასპინძლობთ დღეს საქმიანი დილის ეთერში. ჩვენ კი კიდევ ერთი სიუჟეტი გვაქვს მაყურებლებისათვის. ახალგაზრდა გლობალური ლიდერების ვიზიტი საქართველოში დაასრულებულია, მათ რამდენიმე დღის განმავლობაში საკმაოდ დატვირთული განრგი ჰქონდა და სპეციალურად საქმიანი დილის მაყურებლებისათვის მაინც მოახერხეს, რომ ლევან თაღიაშვილთან ერთად რამდენიმე დღე გაეტარებინათ. კერძო სექტორიდან ლიდერები ექსკლუზიურად საქართველოს ბანკისა და გალტენ ტაგარტის წარმომადგენლებს შეხვდნენ, რაზე იყო საუბარი ახალგაზრდა გლობალური ლიდერებთან და როგორია მათ მიერ დანახული საქართველო, სიუჟეტი ვნახოთ.
ახალგაზრდა გლობალურ ლიდერებს საქართველოს ბანკმა უძველეს შენობაში, საქართველოს პირველ ბანკში უმასპინძლა. სტუმრებმა ქართული კულტურისა და ტრადიციების შესახებ უკვე ბევრი ისტორია მოისმინეს. თუმცა მათთვის უმკაცრესი სიზუსტით რესტავრირებული ილია ჭავჭავაძის მიერ აშენებული შენობა მაინც შთამბეჭდავი აღმოჩნდა. მასპინძლობა ევროპულ ყაიდაზე, თუმცა ქართული ორნამენტებითა და ქართული სამზარეულოთ შედგა. სალაპარაკო თემა მხოლოდ განვითარება იყო. განვითარება, რომელსაც მომავალში ხელს ახალგაზრდა ლიდერები და უკვე საქართველოს საპატიო ელჩები შეუწყობენ. ძალიან მოხარული ვარ, რომ საქართველოს ბანკმა უმასპინძლა ახალგაზრდა ლიდერებს World Economic Forum-ის. ეს არის არაორდინალური ადამიანები, ძალიან ახალგაზრდა ასაკში, რომლებიც ცვლიან და ახალ გზას გვაჩვენებენ განვითარების მსოფლიოსი. ეს არის ხალხი, რომელიც აკავშირებს განსხვავებულ სხვადასხვა სფეროს და ქვეყნებს და უდიდეს პატივია ჩვენთვის, რომ უმასპინძლოთ ამ ისტორიულ შენობაში, რომელიც ერთის მხრივ არის და წარმოადგენს ისტორიას და მეორეს მხრივ იმ სიახლეს, რომელიც ამ შენობაში ინერგება. საქართველოში ძალიან მოხიბლული ვარ, აქ საოცრად თბილი ხალხი ცხოვრობს და ეს ყველაფერი ჯერ კიდევ აეროპორტიდან იწყება. მე ყველგან გაღიმებულ ადამიანებს ვხედავ და ვფიქრობ, რომ საქართველოში ბედნიერი ერი ცხოვრობს. თქვენ ძალიან გიყვართ და ამაყობთ თქვენი ტრადიციებით. ეს ერთ-ერთი მიზეზია, რის გამოც აუცილებლად დავბრუნდები საქართველოში. თქვენი მთავრობა ორიენტირებულია ტექნოლოგიებზე, დიჯიტალიზაციაზე. ვფიქრობ, ასეთი უნდა იყოს მსოფლიოში არსებული ნებისმიერი ხელისუფლება. დღე მეორე, დატვირთული ფორუმის შემდეგ მორიგი გაჩერება იაგოს მარანია. ახალგაზრდა ლიდერები პირადად იაგოსგან იგებენ თუ როგორ მზადდება უნიკალური ღვინო უძველესი და განსხვავებული ტექნოლოგიით. ისმენენ გულდასმით და ყურადღებით იმისთვის, რომ საქართველოში უკვე საქმიანი გეგმებით და კონკრეტული პროექტებით ჩამოვიდნენ. სწორედ ამიტომ სხვადასხვა სექტორზე და საქართველოს პოტენციალზე საუბარს იაგოს შემდეგ გალთენ თაგარდის გუნდი აგრძელებს. საქართველოში პირველად ვარ და მინდა დიდი მადლობა გადავუხადო ორგანიზატორებს. ბატონი იაგოსგან მოსმენილი ლექცია ქართული ღვინის დამზადების შესახებ ძალიან საინტერესო იყო. ფიქრობ, საქართველოს დიდი პოტენციალი აქვს აგრარული პროდუქტების ექსპორტის კუთხით. ეს ქვეყანა თავისი ღვინით სახელგანთქმულია. ეს ყველაფერი ძალიან კარგ საინვესტიციო გარემოს ქმნის. ახალგაზრდა გლობალური ლიდერები საერთოდ წარმოადგენენ ბევრი ქვეყნის წარმომადგენლებს, რომლებიც იდეაში სამომავლოდ გახდებიან ამ ქვეყნის ლიდერები. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ეტაპზევე მათ სწორი წარმოდგენა ჰქონდათ ქვეყანაზე. ეს უნდა თუ რას წარმოადგენს საქართველოს, რა მდგომარეობაში ახლა დღევანდელი ეკონომიკა, რა პოტენციალს ვატარებთ, რა სექტორების პოტენციალი არსებობს იგივე ტურისტთან შედარებით, იგივე თქვა მეღვინეობაში, სხვა შორის ხაზი უნდა გაისურვოს, რომ მეღვინეობის კუთხით ძალიან დიდი პოტენციალი დაინახეს, იმიტომ რომ რამდენიმე დღის განმავლობაში შეხვდნენ გარკვეულ ბიზნესის წარმომადგენლებს, ასევე დღესდღეობით ვიყოფებით იაგოს მარანში, სადაც ისინი დეგუსტაციას გააკეთებენ მისი ღვინის და რეალურად ხვდებიან, რომ ამ სექტორს აქვს ექსპორტის დიდი პოტენციალი. პირველად მოხდა ეს ღონისძიება საქართველოში, თუმცა გონია, რომ ეს უფრო რეგულარულ ხასიათს მიიღებს. გავაწლებიდა ეს ადამიანები საკუთარი ქვეყნის მართვის სადავეებთან აღმოჩნდებიან. ვინ იცის, იქნებ რა დროს წაადგეს ჩვენს ქვეყანას ის ემოციები, რასაც ეს გამორჩეული ადამიანები ახლა იაგოს მარანში უჩვეულო და უნიკალური ღვინის დაგემოვნებისას იღებენ. საერთაშორისო სარეიტინგო კომპანია S&P-მ საქართველოს სუვერენული რეიტინგის პერსპექტივა სტაბილურიდან პოზიტიურისაკენ გაამჯობესა, მაგრამ რეიტინგი კვლავ BB- დონეზეა დადასტურებული. სარეიტინგო კომპანიის რელიზში აღნიშნულია, რომ მიმდინარე წელს საქართველოს ეკონომიკის მოსალოდნელზე მაღალი ეკონომიკური ზრდის დაფიქსირების და საერთაშორისო პოზიციების გაუმჯობესების, მაგალითად ექსპორტისა და სავალუტო რეზერვების ზრდის შემთხვევაში სააგენტო მზად არის გაზარდოს საქართველოს სუვერენული რეიტინგი. რელიზის თანახმად პერსპექტივის გაუმჯობესება განპირობებულია მაღალი ეკონომიკური ზრდით, საგარეო შოკებისადმი მდგრადობით და ინსტიტუციური სიძლიერით. სარეიტინგო კომპანიის ანგარიში აღნიშნულია, რომ 2018 წლის განმავლობაში ქვეყანამ შეინარჩუნა ეკონომიკური მდგრადობა, წინა წლის მსგავსად 2018 წელსაც წმინდა ექსპორტმა მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ეკონომიკურ ზრდაშიც, რაც გამოწვეული იყო საგარეო მოთხოვნის სტაბილიზაციით. ასევე ანგარიში დადებით და შეფასებული ექსპორტის ზრდა ევროკავშირის ქვეყნებში და ტურიზმიდან მიღებული შემოსავლების კუთხით მნიშვნელოვანი პოზიტიური ტენდენციები. აღნიშნულია ისიც, რომ ექსპორტის პოზიტიური წვლილი ეკონომიკურ ზრდაში 2019 წელსაც შენარჩუნდება. ამ შეფასებების მოსმენისას ალბათ მაყურებელი იკითხავს კიდეც, აბა რატომ კითხულობთ ხოლმე ამ ბიზნეს მედია საქართველოს წარმომადგენლები ან სხვა მედიის წარმომადგენლები იმას, რასაც კითხულობთ და მაინც რამდენად საკმარისია ის, რაც გვაქვს და დადებითი შეფასებების ფონზე რა რისკები დაინახა საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიამ საქართველოსთან დაკავშირებით, რომელიც ასევე ჩამონათვალში ხდება. ამაზე ვისაუბრებთ ახლა უკვე ჩვენ სტუმართან მიხეილ კუკავა, PMC-ის კვლევითი ცენტრის კვლევარი შემოქმედი და საქმიანი დილის
სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. რელიში, რომელიდანაც ამონარიდები ჩვენ წავიკითხეთ, სადაც მათ შორის პერსპექტივის შეფასება არის გაუმჯობესებული, იყო რისკებზეც საუბარი და ამ რისკებს შორის თურქეთში ეკონომიკური კრიზისი, ლირის და რუბლის შესაძლო გაუფასურებას დასახელდა. ანუ რეალურად საგარეო ვთქვათ ფაქტორები იყო ჩამონათვალში მოხვედრილი. რამდენად არის და აღნიშნულია რომ საქართველოს უნდა მოახერხოს ამ საგარეო ფაქტორებთან დაკავშირებით უფრო სტაბილური ეკონომიკის დახვედრება ქვეყანაში. თქვენ რამდენად ეთანხმებით ამ რისკებისა და პოზიტიური შეფასებების ჩამონათვალს, რამდენად არის საქართველოსთვის ძლიერი მხარეები ის რაც ნაწილობრივ ჩვენ წავიკითხეთ და გამოწვევები მხოლოდ ის რაც S&P-მ ჩამონათვალში მიუთითა. დილა მშვიდობისა, ნამდვილად ვეთანხმები რაც არის ვთქვათ ეს პოზიტიური მხარეები, რის გამოც პროგნოზი არის პოზიტიური და გეტყვით რომ პოზიტიური პროგნოზი ნიშნავს იმას რომ შეიძლება მისი აღმავალი კორექტირება მოხდეს განსხვავებით უარყოფითი პროგნოზისგან და სტაბილური პროგნოზისგან და ნამდვილად ექსპორტის ზრდა ევროკავშირის ქვეყნებში და ასევე ტურისტული შემოსავლების ზრდა დადებით გავლენას ახდენს ეკონომიკაზე, თუმცა პრეს რელიზში ვერ ხვდება ხოლმე ბევრი რაღაც, ვთქვათ, რომ S&P მაგალითად თლიანი შიდა პროდუქტი, რეალური თლიანი შიდა პროდუქტის ბოლო 10 წლის შეცვალილი საშუალო, მაგალითად ისეთი ფაქტორები, როგორიც არის სიცხადე, პროგნოზირებადობა, რაც გავლენას ახდენს სესხებლის გადახდის ადეკვატურობაზე. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ეს BB- არის ვთქვათ, უფრო სკეპტიკურია S&P ვიდრე Moody's-ი და ვიდრე Fitch-ი. ეს ნიშნავს იმას, რომ აი ამ პროგნოზირებადობის ნაკლებობამ შეიძლება განაპირობოს სესხებლის გადახდის არაადეკვატური უნარი. ანუ ეს არ არის გამოძახილია კი, ამას ნიშნავს კი ბატონო BB- და S&P-ს ხო, აი ხა Moody's-ი როგორც გითხარით და Fitch-ი უფრო ერთი ვთქვათ საფეხურით ოდნავ, მაგრამ არსებითი განსხვავება რა თქმა უნდა აქ არ არის. რაც შეეხება საგარეო ფაქტორებს, რაც თქვენ ახსენეთ, ასევე ვთქვათ ვეთანხმები ეს ნამდვილად გავლენას ახდენს რამდენად ერთადერთი შეიძლება იყოს სწორედ ეს ფაქტორები. ესეც არის ერთადერთი არ არის ნამდვილად და ხა ქვეყანას აქვს არასაინვესტიციო ქულა. ეს არის არასაინვესტიციო კატეგორია. ჩვენ ქვეყანას სჭირდება ძალიან ვთქვათ ესეთი სერიოზული განვითარება იმისთვის რომ ავინაცვლოთ საინვესტიციო კატეგორიაში. და ეს არ არის ნამდვილად ერთადერთი SP ხა რამდენიმე ასეული გვერდია და რამდენიმე 1000 ალბათ ასეული არა მეთოდოლოგია, რომლითაც სუვერენული რეიტინგი დგება და აქ არის აი ეს პრეს რელიზებში არ ხვდება მეთქი, რაც ვთქვათ ვერ მოხდება ცხადია, ვთქვათ უამრავი რაღაც. ერთ-ერთი არის რაც ვერ ხვდება საჯარო ფინანსების ვთქვათ ფისკალური წესები, რამდენად მდგრადია ვთქვათ ქვეყანა, რამდენად ეს არის ერთი შეხედვით ეს არის კრედიტ უნარიანობის რეიტინგი, მაგრამ სინამდვილეში, ანუ როცა ჩახედავ სიღრმეში, კრედიტ უნარიანობა კი არა, ეს არის ძალიან ფართო შეფასება და ძალიან სერიოზული შეფასება, რასაც ამ ანგარიში მითითებული არის, რომ ვალი, რომელიც საგარეო ვალი, რომელიც ქვეყანას აქვს, სტაბილურ დონეზე არის და განსაკუთრებული ზრდა ამ ნაწილში S&P შეფასებით არ ყოფილა. კიდევ ერთი აქვე ვიტყვი 2019 წელს მოლოდინი არის რომ რეგიონის ქვეყნებთან შედარებით ყველაზე სწრაფი ეკონომიკური ზრდა უნდა აჩვენოს საქართველოს. წინა ბლოკში ვსაუბრობთ სტუმართან მათ შორის იმ რეგულაციებზე რომელიც საბანკო სფეროში ამოქმედდა. ბევრი სხვა თემა არსებობს რომელიც ჩვენ არ გვაყოფილებს ხოლმე ის ეკონომიკური ზრდა რასაც საქართველოს აჩვენებს. რამდენად ეთანხმებით და იზიარებთ იმ შეფასებას რომელიც S&P-მ ამ შემთხვევაში საქართველოს 2019 წელს უპროგნოზირა და რამდენად საკმარისია რეგიონში
ბოლოში სხვა ქვეყნებთან, მათ შორის პრობლემურ ქვეყნებთან, რომლებიც შესაძლოა საქართველოსაც ქმნიდნენ პრობლემას, მათზე უკეთესი შედეგის ჩვენება. ჩვენ შეიძლება რეგიონის ზოგიერთ ქვეყანაზე ოდნავ უკეთესი შედეგი გვაქვს და ზოგიერთზე მნიშვნელოვნად უკეთესი, მაგრამ ეს არ იძლევა დამშვიდების საფუძველს და სუვერენული რეიტინგისთვის მთლიანი შიდა პროდუქტი არის ამოსავალი. ეს არის ყველაფერი. ეს ხო S&P აფასებს ასევე კომპანიებს, იმ 500 კომპანიას, მაგრამ სუვერენული რეიტინგისთვის და ცხადია ეგ მუშფოს არ აქვს მნიშვნელობა, სუვერენული რეიტინგისთვის ეს არის ამოსავალი. აქედან იწყება ნომინალური მთლიანი შიდა პროდუქტი ამოსავალი და ასევე ბოლო 10 წლის რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის შეწონილი საშუალო. ამდენად ხო, ასევე ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ეს არის ექს-ანტე შეფასება, ეს აფასებს იმას, რაც მოხდება მომავალში. ეს არ არის მხოლოდ ამჟამინდელი მდგომარეობის შეფასება, ეს არის თავისი შინაარსით ექს-ანტე შეფასება, ანუ პროგნოზირებს რა მოხდება მომავალში. არა მხოლოდ ეს ეგრეთ წოდებული აუთლუკი, ეს პროგნოზი, არამედ სხვათა ის ძირითადი არა მხოლოდ კვალიფიკაცია, თვითონ ქულაც არის ექს-ანტე. და ხო, ანუ ეხლა რაც შეეხება რეგიონის ქვეყნებთან შედარებით ჩვენს მდგომარეობას, აქ ძალიან მნიშვნელოვანია რომ მთავრობამ არ მისცეს საკუთარ თავს დამშვიდების საშუალება და არ იყოს კმაყოფილი იმ შედეგებით, რაც გვაქვს, ვთქვათ ის ეკონომიკური ზრდა, ვთქვათ მაგალითად 4-5 წლის წინ ჩვენ გვქონდა გაცილებით უარესი მდგომარეობა, ხო? მაგრამ ეს არ იძლევა დამშვიდების საფუძველს, იმიტომ რომ ეს არის ძალიან კომპლექსური რეიტინგი. და აი ესეთი სერიოზული განვითარების და ნახტომისებური განვითარების გარეშე და გარღვევის გარეშე ჩვენ ვერავინაცვლებთ საინვესტიციო კატეგორიაში. დაინახეთ ამ აუთლუკში და ამ რეიტინგში სწორედ იმ კომპონენტებიდან გამომდინარე, რომ ეს არ არის მხოლოდ რაღაცა კატეგორია ან პროგნოზი, რომელიც მას უკავშირდება, რაზე შეიძლება გქონდეს და გქონდეს საქართველოს მთავრობას სწრაფი რეაგირება იმისათვის, რომ პროგნოზი იყოს გამართლებული და რეალობაში გადასული. და კიდევ ერთი რომ დავამატოთ, ყოველთვის როდესაც S&P ან Moody's ან ნებისმიერი სხვა სარეიტინგო კომპანია აფასებს ჩვენ სუვერენულ რეიტინგს აქვეყნებს პროგნოზს, კეთდება განცხადება, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი ინვესტორებისთვის, რომ მათ დაინახონ ქვეყანაში ახლა რა მდგომარეობა და რა პროგნოზები კეთდება, ხო? ინვესტორები რამდენად პრეს რელიზი ახსენეთ და ის, ვთქვათ, მოცულობითი ანგარიში, რომელიც არის, ხო, ინვესტორები როგორ უყურებენ? მხოლოდ რეიტინგს უყურებ BB- პოზიტიური თუ ისინი აფასებენ სიღრმისეულად ადამიანები, ვინც რეალურად ფიქრობს ამ ქვეყანაში ინვესტირებას. S&P ყიდის თავის მომსახურებას, ეს არის მოგახსენებათ სარეიტინგო კომპანია და ვთქვათ ისინი არა მხოლოდ ამას უყურებენ, ანუ სერიოზული ინვესტორები უყურებენ სიღრმისეულად ამ ინდექსს, სუვერენულ ინდექსს და ადევნებენ ასევე ძალიან ყურადღებით თვალს მეთოდოლოგიის ცვლილებებს წლიდან წლამდე. S&P აქვეყნებს ამ ცვლილებებს, ძალიან ყურადღებით უყურებენ და მე მაგალითად ვიცი ერთი ინვესტორი, რომელიც სახელმწიფო ელექტროსისტემაში, ვთქვათ, ინვესტირების მსურველი კომპანია, რომელმაც სწორედ აი S&P-ის რეიტინგის გამო შეიკავა თავი. იმის გამო რომ არ ქონდა მნიშვნელოვანი გაუმჯობესება და ეს იყო არასაინვესტიციო. ასე რომ არა მხოლოდ ამას უყურებენ, სერიოზული ინვესტორები უყურებენ, ეხლა წვრილი ინვესტორები, რა თქმა უნდა, საერთოდ არ უყურებენ. კი ბატონო, ეს არის შედარებითი ინდექსი, რელატიური ინდექსი, აბსოლუტურ მაჩვენებლებს არ გვაძლევს და ძალიან ყურადღებით საინვესტიციო გადაწყვეტილების მიღებისას, თქვა, აქ გააკეთოს, თქვა, რომ თქვა, რეგიონის ამ ქვეყანაში გააკეთოს იმ ქვეყანაში, ამისთვის ამ გადაწყვეტილების მისაღება ძალიან ყურადღებით აკვირდებიან. საინვესტიციო კატეგორიაში ეს თქვათ გადასვლა, ეს არ არის მარტო მხოლოდ რაღაც ერთი რაღაც შეცვლით რეფორმა, ანუ ამ ყველაფერს არ შველის, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს სამუშაო პროცესი თუ ხედავთ, რომელიც ნაბიჯ აქვს მთავრობას ჩამოყალიბებული და გაწერილი, როგორ შეიძლება რომ საინვესტიციო მიმზიდველ ქვეყნებში გადავიდეთ და ეს რეიტინგი აიწიოს. აი, რა კატეგორიის რეფორმები და ნაბიჯები უნდა გადაიდგას მთავრობის მხრიდან? ჩვენ საინვესტიციო კატეგორიამდე არაერთი საფეხური გვიკლია და მთავრობა ესეთ სერიოზულ შეცდომებს არ უშვებს.
მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ გვაქვს თქვათ პერსპექტივა საინვესტიციო კატეგორიაში გადასვლის უახლოეს მომავალში. არაფუჭებს, მაგრამ ხო, მაგრამ უახლოეს მომავალში ეგ 1-2 წელი მაინც შეგვიძლია თქვა იმის იქით. არა, 2 წელიწადში სამწუხაროდ საინვესტიციო კატეგორიაში გადასვლას ვერ მოვახერხებთ, თუმცა მთავარი რაც უნდა გააკეთოს მთავრობამ და არ უნდა დაკარგოს ეს ორიენტირი, აი რომელიც ვთქვათ, აი რაღაც ოკეანეში რომ ხარ და რაღაცა ხედავ, რაღაც ვთქვათ გეიმს ან რა ვიცი, ეს არის ხო, ან გვიაბის ბოლოს სინათლის. ეს ორიენტირი უნდა იყოს მთლიანი შიდა პროდუქტი, იმიტომ რომ ამაზე უკეთესი ვთქვათ საზომი არ არსებობს და ეს უნდა იყოს არა მხოლოდ მიზანი, ეს უნდა იყოს თვითმიზანი. მთლიან შიდა პროდუქტზე ბრუნავს ვთქვათ არა მხოლოდ ვთქვათ S&P შეფასება, მთლიანად ქვეყნის განვითარება. და S&P შეფასება არ უნდა S&P-ს კუ არ უნდა გამიხილოთ იზოლირებულად, ეს არ არის მხოლოდ კრედიტუნარიანობის შეფასება, ეს არის ძალიან კომპლექსური და ძალიან სერიოზული შეფასება. მიუხედავად იმისა, რომ S&P-ს და Moody's და Fitch ძალიან ბევრს ედავებიან და უხდებათ კიდეც ვთქვათ, კომპანიები ძირითადად და უხდებათ ვთქვათ საკუთარი შეცდომების აღიარება, ამაზე უკეთესი ინდექსი არ არსებობს. S&P არის ყველაზე უფრო აი ჩემი სუბიექტური აზრით Moody's-თან და Fitch-თან შედარებით კიდევ უფრო რიგორისტული შეფასებაა და კიდევ უფრო საინდ. აგრეგირებული ჩაშლი. ჩვენ ამაზე ვართ დამოკიდებული და ეს რეიტინგები მათ შორის ქმნის წარმოდგენას საქართველოზე, მთელი მსოფლიოდან პოტენციური ინვესტორებისთვის თუ სხვა ქვეყნებისათვის. მადლობა იმისთვის, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. სიამოვნებით შემდეგ შეხვედრაზე უკეთეს შედეგებს განვიხილავთ თქვენთან ერთად საქმიანი დილის სტუდიაში. დღეს კი მიხაილ კუკავას PMC-ის კვლევითი ცენტრის მკვლევარს მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში გახსენებთ, რომ Standart & Poor's-მა საქართველოს რეიტინგი პოზიტიურისაკენ დაუდასტურა, თუმცა რეიტინგი ამ დროისათვის BB-ზე რჩება. მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევა კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევა კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ქონების გადასახადზე დაწესებული 40,000 ლარიანი ზღვარი შესაძლოა 60,000 ლარამდე გაიზარდოს. ეს იმ შემთხვევაში მოხდება, თუ დეპუტატი გიგი წერეთლის ინიციატივა გათვალისწინებული იქნება. მოქმედის საგადასახადო კანონმდებლობით კი ქონების გადასახადით ის ფიზიკური პირები იბეგრებიან, რომელთა მიერ წლის განმავლობაში მიღებული შემოსავლებით 40,000 ლარს აღემატება. გიგი წერეთლის მხრიდან პარლამენტისთვის შეთავაზებული არის კონკრეტული საკანონმდებლო წინადადება, რომელთაც 60,000 ლარამდე უნდა გაიზარდოს. შესაბამისად ეს ზღვარი მიზეზად ამ საკანონმდებლო ინიციატივის ავტორი ასახელებს ინფლაციის მაღალ ტემპზე ლარის გაუფასურებას. უფრო კონკრეტულად საკანონმდებლო ინიციატივის დეტალებზე, მიზეზებზე და შედეგებზე, რომელიც მან შეიძლება იქონიოს საქართველოს მოსახლეობაზე, ამ კანონპროექტის ავტორისაგან მოვისმენთ გიგი წერეთელი პარლამენტიდან ევროპული საქართველოს წევრი. გვერდება მოგესალმებით ბატონო
ბატონო გიგი, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. რატომ დღეს ეს ინიციატივა და კონკრეტულად რას უკავშირებთ თქვენ და საიდან მოვიდა 60,000 ლარის ზღვარი? ჩვენ საერთოდ მეც და ბუნებრივია ჩვენს პოლიტიკურ გუნდსაც ბევრი ინიციატივა გვაქვს ეკონომიკურ სფეროში, მეც რამდენიმე მაქვს. ამას წინათ თქვენ გადაცემაში ჩვენ განვიხილეთ ასევე 5%-იანი ასე ვთქვათ 5%-იანი დაბეგრვა იმ ქონების ფიზიკური პირების, რომელთაც ისინი აქირავებენ არა მარტო საცხოვრებელი დანიშნულებით, არამედ ოფისებისთვის და სხვა. და ეს ჯერჯერობით არის პარლამენტში. ჩვენ გვქონდა ასევე საფოსტო გზავნილებთან დაკავშირებით ზღურის აწევა, ასევე DGG-ს გადამხდელთათვის 100,000-დან 200,000-მდე ძალიან ბევრი ასეთი ინიციატივა სამწუხაროდ. ამიტომ ამ კონკრეტ თითქმის ყველა მართლაც გვისაუბრია, მათ შორის საქმიანი დილის ეთერში ბატონო გიგი და საქმის კურსის ეთერებში. მოდით დღეს ვისაუბროთ კონკრეტულად ამ ეხლა კონკრეტულად ამას ვამბობ. ერთ-ერთი წინადადება ეფუძნება იმას, რომ დღეს არის მაღალი ინფლაცია, იყო ძალიან დიდი დევალვაცია ამ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში, ლარის კურსი მკვეთრად დაეცა და ვფიქრობ, რომ ეს უნდა იყოს ასახული საგადასახადო, ასე ვთქვათ, კანონმდებლობაშიც. ეს არ არის ბატონო, ცუდად მესმის. წელსწლიური ინფლაცია არის ნორმის ფარგლებში, ანუ თუ გულისხმობს ეს ნახევარი იყო შარშან, ანუ ამიტომ ვიკითხე, რომ რატომ არის ეს ინიციატივა, რატომ არა, მე ვამბობ ლარის კურსთან დაკავშირებით. პირველ რიგში ლარის კურსთან დაკავშირებით, რომ მთლიანობაში ჩვენ ხედავთ, ხო, როგორი ხარისხის და რა ზომის დევალვაცია ბოლო წლებში, ამიტომ მე ლოგიკას მივყვები, იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც დაწესდა 40,000 ლარიანი ზღვარი იმ ადამიანებისთვის, ვისაც ამაზე ზემოთ აქვს შემოსავალი, ისინი ხდებიან დეკლარანტები, ისინი ხდებიან გადამხდელები ქონების გადასახადის, მაშინ ეს დაახლოებით იყო სადღაც $2,000 შემოსავალი თვეში, ანუ ითვლებოდა, რომ ამის ზემოთ უკვე დასაბეგრი მოცულობაა. დღეს ეს ციფრი მკვეთრად არის შემცირებული, თვალსაჩინო დაახლოებით შეიძლება იყოს $13,000, შეიძლება ცოტა უფრო მეტი, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ გაცილებით მეტი ადამიანია ასეთ შემთხვევაში. ბატონო გიგი, მოდით იცით როგორ მიყვეთ ალბათ საშუალო შემოსავალიც უნდა იყოს გათვალისწინებული მე პირადად. საშუალო შემოსავალიც უნდა იყოს ალბათ გათვალისწინებული ინფლაციასთან დაკავშირებით ვერ დაგეთანხმებით 1,9% იყო და სამის დემაჩვენებელი 3%-ს არც გასცდენია საშუალო ინფლაციას გულისხმობ, მაგრამ აი 60,000 რითი ინფლაციაზე არ ამბობ, ზოგადად 60,000 რითი ბოდიში. ინფლაციური პროცესი ვახსენე, მაშინ ფასები ვნახოთ. ფასების ინფლაცია ვნახოთ. რამდენად არის გაზრდილი ფასები ამ ბოლო თუნდაც 5-6 წლის განმავლობაში. ეს საკითხი შეიძლება ამაზე ვისაუბროთ, ქონების გადასახადის იდეაში ფასების ზრდა რამდენად ეწევა. აი 60,000 საიდან მიიღეთ? მოდით ეს ფორმულა დაახლოებით თქვენ 60,000 ეს არის დაახლოებით ეს არის დაახლოებით, ეხლა ქვემოთ ჩართვა კიდევ იორდანის სენატის ბრიფინგია და მთხოვე რომ ცოტა ხმადაბლა ვისაუბროთ, ამიტომ ცოტა ხმადაბლა ვისაუბროთ. ეს ციფრი მოვიდა დაახლოებით გადაანგარიშება იმ ზღვრიდან დოლართან მიმართებაში, რომელიც იყო დაწესებული 40,000-იანი ზღვარის შემთხვევაში. ანუ ეს იყო დაახლოებით წლიური $24,000, ეს დაახლოებით არის 60,000-იანი. შეიძლება უფრო მეტიც, მაგრამ ვფიქრობ, რომ უფრო მეტი ნამდვილად არ იყოს სასურველი, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცნაირად ბევრი საუბარი იმ ადამიანებზე, ვინც დოლარში კონდეს შემოსავალი ყოფილიყო. მათთვის ასე ვთქვათ, მოქცეული იყვნენ შემდეგ 40,000-ის ზღვარში, იმიტომ რომ ეს არ არის ალბათ მთელი მოსახლეობის ინტერესზე აქ არ არის საუბარი, აქ არის საუბარი გარკვეულ სამართლიან, ასე ვთქვათ, ზღვარზე დაბეგრის, რომელიც მიგვაჩნია, რომ ასეთი ლარის იცით რა, ბოდიში ვიხდი რა, ჩემი ხმა მესმის მე და ძალიან კარგი, თუ ისე რომ ტექნიკურად გამოვასწოროთ, ამიტომ კითხვას დაგისვავთ, ვიდრე ტექნიკურ ნაწილში თქვა ამ შესწორებას შევიდეთ. თუ გაქვთ დათვლილი დაახლოებით მას შემდეგ, რაც თუ თქვენი ინიციატივა გათვალისწინებული იქნება თქვენი კოლეგა დეპუტატების მხრიდან და საჭირო რაოდენობას მხარდამჭერებისა მოაგროვებს ეს საკანონმდებლო ინიციატივა, რამდენ ადამიანს მოუხდება 60,000 ლარიანი ზღვარის შემთხვევაში უკვე ქონების გადასახადი
გადაიხადეს და ბოლო 2 ან 3 წლის სტატისტიკის მიხედვით ეს შემოსავლებს ბიუჯეტს რამდენით შეუმცირებს? Ну, საერთოდ ახლა ფიზიკური პირის ქონების გადასახადი არ არის ძალიან მნიშვნელოვანი წყარო ბიუჯეტის შევსების. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ და ციფრებს დავაზუსტებთ, იმიტომ რომ გაგზავნილი გვაქვს ახლა ზუსტად წერილები, სადეპუტატო შეკითხვები ფინანსთა სამინისტროში, რომ დაზუსტეს ციფრები. მე ვთქვი, რომ ეს რა თქმა უნდა მთელ მოსახლეობას არ შეეხება, მაგრამ გამომდინარე დღეს არსებული ვითარებიდან, როდესაც ეგრეთ წოდებულ საშუალო ფენასაც საკმაოდ უჭირს ჩემი აზრით, ჩვენ ნახეთ, რომ ბოლო საბანკო რეგულაციებმა კიდევ უფრო გაართულა ეკონომიკური აქტივობა და მივაჩნია, რომ ესეც არის ალბათ შესაძლებელი. შესაბამისად, ამ ტიპის ცვლილებები, როდესაც ჩვენ ვეცდებით, რომ ადამიანებს მეტი თანხა დარჩეთ იმისათვის, რომ ისევ რაღაცნაირად ეკონომიკას მოხმარდეს და რა თქმა უნდა ეს იყოს გონებულ ჩარჩოებში, რომ არ იყოს ძალიან დიდი დანაკლისი ბიუჯეტის. თუმცა ერთი რამ უნდა ვთქვათ, რომ თუკი ჩვენ ნაკლები რეგულირება გვექნება და მეტი თავისუფლება ექნება ბიზნესსაც და ნაკლები საგადასახადო ტვირთი, გაცილებით უფრო გაიზრდება ჩემი აზრით საგადასახადო ბაზაც, ნაკლები რეგულაციების შემთხვევაში ბევრი მიმართულებით ეს არის უფრო ლეგალიზებული ურთიერთობები, შესაბამისად გაცილებით მეტი ადამიანი. ბატონო გიგი, დასაწყისში თქვენ ჩამოთვალეთ ინიციატივები, რომელიც ევროპის საქართველოს აქვს და ჩვენ ამ ინიციატივებს გვისაუბრია ჩვენი გადაცემის ფორმატში მათ შორის და ცალკეც ასე ვთქვი, გითხავს რა ტიპის მხარდაჭერა აქვს ამ ინიციატივებს საპარლამენტო წრეებში უმრავლესობაში, ამ კონკრეტულ ინიციატივას რა მხარდაჭერა აქვს? ჯერჯერობით არ არის ეს განხილული, მე მინდა მადლობა გითხრათ თქვენ თქვენ პირველი ასეთი მიმოხილვა ამ საკითხის, ბუნებრივია იქნება, მე დარწმუნებულია ისე როგორც წინა შემთხვევებში თავარი აქცენტი იქნება გადატანილი, ну ყოველ შემთხვევაში ფინანსთა სამინისტროს და სახელმწიფო უწყებების მხრიდან, რომ ეს იქნება ბიუჯეტში გარკვეული დანაკლისი შემოსავლების და თავარი ეს ყველაფერი გაიზომოს, მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, აქ არის იდეოლოგიური განსხვავებაც ჩვენსა და სახელმწიფო გუნდ შორის. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მხოლოდ გადასახადების ზრდა და საგადასახადო ტვირთი არ იქნება გარანტია იმისა, რომ ბევრი ხარჯი იქნება გაწეული და ქვეყანაში ეკონომიკური ზრდა იქნება. ეს რა თქმა უნდა ასე არ არის და სამწუხაროდ ციფრები კი არსებობს, მაგრამ გავიხედოთ ჩვენ ერგვლივ რა ხდება. ყველგან სადაც არ მივალთ, ჩვენ ვერ ვნახავთ 100-დან 99 შემთხვევაში ბიზნესი გაუარესებული ადამიანებისთვის შემოსავალი ნაკლებია, ყოველდღიურ ხარჯებს ვერ ფარავენ, ფასები ძალიან მაღალია, შესაბამისად ამას სჭირდება პროაქტიული მოქმედება. ჩვენ როგორც ეს ვთქვათ, მემარჯვენე ცენტრისტული პოლიტიკური ჯგუფი, ჩვენ გვაქვს ჩვენი შეხედულება და მიგვაჩნია, რომ ნაკლები რეგულაციით, კიდევ ერთხელ გეუბნებით, გონებრივობის ფარგლებში ბუნებრივია, ნაკლები რეგულაციით და მეტი ეკონომიკური თავისუფლებით მივახცევთ მეც. ძალიან კარგი მაგალითი იყო სხვა შორის ერთ-ერთი ინიციატივა ამ 5%-იან დაბეგვასთან დაკავშირებით ბინების, როცა მაშინაც დავაიყო, რომ ეს არ არის კარგი, ეს დააკლებს ბიუჯეტს, მაგრამ იმდენად კარგად წავიდა ეს პროცესი და იმდენად გაფართოვდა და ლეგალიზებული ადამიანებიც არ არიან შეწუხებული, რომ რაღაცას მალავენ და კონტრაქტებს ჩუმად აფორმებენ. ამ თემებზე აუცილებლად ერთიანი სტრუქტურით ვისაუბრებთ და იმედი მაქვს, რომ ტექნიკური პრობლემებიც იქნება ყოფილი სტუდიაში გვექნება შესაძლებლობა. დიდი მადლობა, მე არ ვფიქრობ, რომ ამას ექნება მხარდაჭერა ამ ეტაპზე, მაგრამ არის ინიციატივა, ჩვენ ვნახავთ სხვა ტიპის ინიციატივებსაც და შემდეგ ალბათ როდესაც ხელისუფლების ცვლილება იქნება, შემდეგ განხორციელდება, თუ ახლა არ განხორციელდა. გასაგებია, დიდი მადლობა გიგი წერეთელი, ევროპული საქართველოს წარმომადგენელი საქართველოს პარლამენტში იყო საქმიანი დილის ბოლო სტუმარი და მასთან ერთად გემშვიდობებით, ასეთი იყო დღევანდელი საქმიანი დილა, ხვალ დილით შევხვდებით ერთმანეთს ზუსტად 8-ზე.